از توی تون نواقه دیسی بی سخو تری تری ستا اون کمی مخصه نمیستد میارده من برتیم شدی پیلو بوگی نرکتی بیتوا واسیک بوگی پیلو بوگی سپیسیالیستی خیلی چهاره با ویدای مسئله بودی تبکی تو بوگی لکسی از گنوچه بردی میسد رفتا دوگون کماره باشی بیتاد کرده همیسد دوگر چیچید تیتولی آدمیانی دوگر بردیمی هست سولی تارسی شویدیس ماما دوگریس بس میوگلی هست همشو بزبود بیدا چهاری گیده اصلا امیز نمتنی مکاچی با در یکمانیسی من ورگا کپا خلا بیچی رو بیچی اینا چهار بیخو مگر ورگا مالا رو اما دیگه از پاکی سالوان گنید را گیده دوخی دا کنه پاکی لبس خلا بیخاریا یسی سیت با هراری بودارا از پاکی شم شم خواشی از این تا این حالا کنی شکلی گیاری تا بسید همین دا میو اس هم بی بیلاس بیس از این پاس لیتراتورا مایب شو دید چون دیگه مگر من الان بودی ادا رو بیمه کنید آن میشید این خلاط رو بیمه دارم بارده چونید ایرون لیتراتور بیداریم کلی تیم هم مبتقه بودی من سخته بودا اولی پرسوناجی با ما سخته بودا به دیدی مرزی دی اولی ایبوکا سوی اچم مخصم بس آ اولی یعنی افتن بودن آبودان در اول پرسوناج شو بسا به منزی دی تا ایسا دیس منزی دی ایس قاوس نیدن بگره کنم در منزی دی از من افتاد საქართველოს ისტორიის ძალიან სერიოზული მონაკვეთია ამ პერიოდში. ამ პერსონაჟებს შორის არის რაღაც საერთო, არის რაღაც განსხვავებული, მაგრამ ერთი მეორეს გარეშე ვერ იქნებოდა. ლიტერატურა მოიხსენება ეს არალი ფიზიკა, სადაც არის ისეთი განვითარება, რომ დღევანდელი სტუდენტი უფრო მეტ ინფორმაციას ფლობს, ვიდრე ნიუტონი. ლიტერატურაში ასე არ არის, დღევანდელი ავტორი უფრო მეტ ინფორმაციას ლიტერატურაზე არ ფლობს, და ის რომ დაიბადა 25 საუკუნეში არ ნიშნავს, რომ უფრო წინაა წასული რამდენად, იმიტომ რომ განსხვავების მეცნიერებისაგან, სადაც არის განვითარება, ლიტერატურაშიც არის განვითარება, მაგრამ ეს განვითარება არ ნიშნავს განვითარებას წინ. სადი განვითარება მე არის სიღრმეში. მე მგონი უფრო განვითარდება ლიტერატურა რთული პროცესი ეს არის. ყოველ შემთხვევაში ჩვენს ლიტერატურაში ჩაპირფარებული პირამიდა უფრო გვაქვს, ვიდრე აზნავალი, იმიტომ რომ წასული ჩვენი დიდებისა გაცემული უფრო სერიოზულად გამოიყურება, ვიდრე თუნდაც შესანიშნავი დღევანდელი. რასუნდა სარდამავიწყდება, რომ ჩვენმა თანამემამულემ ხატვარმა ერთხელ გალაკტიონი ნახატა მთაზე იდგა და ამაღლად იდგა, როგორც იცოდა ხოლმე თქობა, და დანარჩენი პოეტები იუღავდნენ ამ მთაზე. იმდენ დახატული ძალიან სასაცილო ფიგვაბი ფსალავამ დახატა, იცოდა გველიკაცი იყო, ენა ჰქონდა სასტიკი და თვალის და ხელი სამწუხაროდ სწორება დრაიფულად დასკვნა დახატა დანარჩენები პოეტები, აი პიჯაკებით რო იცნო ხოლმე ჭრეები ან რაღაც აბურწმინწმები და ეგეთი პოეტები დახატა და ქვემოთ არიან. აი ზემოდან ევიდება გიჭი ეს დამცინავი ტონი ქართულ ლიტერატურას მოყვება ჯერ კიდევ უსტავებიდან, რომელსაც ყველაზე მეტად გუშრა, რომ იგი იმხელა იმოდენაც მარგინან ველაპარაკება, რომ ჩვენ შეიძლება მაქსიმალურად კითხანს ვერ მივახცეთ. მისი პერსონაჟი ერთ-ერთი ავთანდილი არის მშობელი თანამედროვე ქართული და საერთოდ თანამედროვე ადამიანური იდეალისა. ავთანდილი იდეალური სამყაროდან გახლავთ, იმიტომ რომ როდეს ყოველთანი არის ძალიან უცნაურად დაწერილი წიგნი. ახლა მე მგონი არავისთვის ძალიან დიდი საიდუმლო არ არის, რომ
ვერტის კავსანში ასახული არის ქართული რეალიები. მე მგონი ეს სულად ნათელი ამბავი ახლა ნიკომ არმათაძეზე რაღაცები თქვა და მიგაცებში მიმართვესაც არის და ჩემი აზრით ეს თარგმანი არის და სახაციდან აღებული ამბავია, მაგრამ მსოფლიოში არსად არც მანდლო და არც მეტე ხალი დახზე არასულა მთავარი ამბავი რუსეთის თავასანში ეს არის იმდენად თავადია, რომ ერთხელ კი არ არის ეს ასახული ამ პოემაში, არამედ სამეფოს მაგალითები წარმოდგენილი და სამი თამარი მყავსი და ორი ნამდვილი და ერთი ძალიან შეფარული, მაგრამ იმ მესამეს თავის დავადებოთ თინათინიც და ნესტან დალეჯანიც არიან ქალები, რომლებიც სახეს რა თქმა უნდა ასახსნებდა თამარ მეფის სახე. ის ერთიცაა და მეორეცა. და რა თქმა უნდა, მათ შორის არის დიდი სხვაობა. მე ახლა ამ სხვაობაზე ორ სიტყვას გებდი. უსტაროებმა თქვა, რომ არაბეთით საქართველოა და ინდოეთით საქართველოა. ოღონდ ეს ორი სხვადასხვა სამეფო გახდია. სულიად განსხვავებული კულტურა. დასავლეთი და აღმოსავლეთი. არაბეთში აღმოჩენილია დღევანდელი გადასახედიდან კულტურა, განათლებული სამყარო, ევროპაიული სამყარო. ხოლო ინდოეთში ბუდიზმი ცოტა უფრო ისეთი შიდა განათლების ეზოთერული სამყარო, უფრო ნებიანი და უფრო გადაღებული და ასე შემდეგ, მე მგონი ძალიან კარგად ვეცი დაზოცა ლაპარაკი. არაბულ სამყაროში მეფეები კეთილები არიან. ეხლა როსტევანი როგორი მეფეა, როგორი ჩემი დახასიათება აღკვირდება ჯვარიწერია და საქართველოში ასე არ მეგონება, ვინაც არ იცოდეს მთავარი ქართული ციტატები, მათ შორის რომ იყო არაბეთს როსტევან, მაგრამ ჩვენ ერთხელ ამოუცადეთ, რომ პრეზიდენტი მყავდა, რომელმაც ვერ თქვა ვერაფრით ეს ერთი საქსო, მაგრამ დავპატიოთ, იმას სხვა ტალანტები ჰქონდა სანაპიროზე. ეფხის ტრავასნის დასაწყისივე გვეუბნება, რომ ჩვენ ვართ სპეციფიკურ სივრცეში. არაბეთი არის სპეციფიკური სივრცე. თქვენ რა თქმა უნდა ხდებით ეს საქართველო, მაგასაც საქართველო აღაზრდას არ ყოფილა. საქართველო, სადაც მეფეს უხარია თავისი ვეზირების სიკეთე, სადაც ადამიანები ადამიანს სიყვარულით ისწერენ, სადაც არავის არ შობს იმისი, რომ ავთანდილი ასეთი მაგალითად, სადაც ავთანდილმა უმრობი ნადირობაში მეფეს რომ აჯობა, მოგესალმება არითმეტიკის მარტივი ამოცანაც მოქცა რუსთავებმა ორივე მეტად რომ 120 დაკმა მოკლა, მაგრამ ერთმა მეორეზე 20 მეტი და იკითხება ამოცანი რამდენი დაფასა და ვინ რამდენი ის არის გააცუდა და ვინ რამდენი სადაა გააცუდა, ეს სამყარო აღებული უნდა იყოს საქართველოს და ეს ჩვენი სამყარო უნდა იყოს, რომელსაც ყველანი ხვდებით, რომ ასეთი ბედნიერი, ასეთი იდეალური, ასეთი წყნარი ქვეყანა ჩვენ არასოდეს არ ვინახავს ორი შემთხვევაში და უნდა გაგაცხადოთ, რომ არ ჩვენ საუკუნეებში არ ყოფილა ასეთი რამ. როდესაც ვეფხისტყაოსნის ევოკაში ვეფხისტყაოსანს საეკითხოთ, მიხოდნენ, რომ ეს არაბეთი რა იდეალურად არა. ნახე მეფე და კარგად არ გამოყვანი. და თქვენ მეტყვით, როგორ აბა ჩვენ როგორი მეფეები ვყავდა. ხო, ჩვენ ვყავდა ესეთი მეფეები მაგ დროს, რომელთა სახე მასაზრდოვა სულ სხვა ნაწილი ევროპის პოსტისა, კერძოდ ის ნაწილი, რომელსაც ჰქვია ინდოეთი. რა განსხვავება? აი, ავთანდილის მეფე და როსტევანი და ინდოეთის მეფე. განსხვავება. მე მგონი ახლა სკოლაში მეფეთა სახეები ვეფხის ტყაოსანთან რაღაცეთ თემები ყველას გვაქვს დაწერილი. ადრე ძალიან მოდაში იყო, ახლა ცოტა ნაკლებად. ადრე საზეპიროები გარდამეტი იქნება, მე თქვენს რომ ვის დაიზეპირებს ხელის მოვადეს, რომ თუმცა ლექსი თუ ადამიანმა ზეპირად არის ისინი წაკითხვით, ლექსი არ იცავდება, ის არ იცი და არსად არ გამოგადგება ლექსი, რომელიც წაიკითხება თუ ზეპირად არის. მას ასეთი თავისებურება აქვს და ნიშნება ჯდება. ერთი სიტყვით, ეს ორი სამყარო ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ერთი ქართული სამყაროს ასახვა, მაგრამ ერთმანეთს არ გავს. უპირველეს ყოვლისა,
Arga, saca frutos y sara de ti, romeliza y sache. Masa tipagana es una cosa. Arta clava, masa tipagana, masa tipagana, lo pone saco. No, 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 Ugrado patria, no, gata, placasta, mogaci, tachers, placasta, y no va a chupitar. Aris, chemo, tabazeba, no se atreve a provisar. Rom, y es manetización de armivide, es manetar chaucha. También la serviamos, pero ahora me magas el salmo, la serviamos, me dije, el salmo, el magran crucifijo, el mongol, se saxia, se tanaquera, la dacha. Gato, yo me dije, civilizaciones. Donde, donde dice, hace sacar tres hijos de la acción de una vida de toda. La clonda de un espacio ideal, no sabe, pero si no me sobre esto, no se hace bien, ahora me dice. Me pende, fue, me o che me cali su mundo de la mano. Así de no, tres ratos, no te suara, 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 no te suara. Archer,
როგორც საქართველოსიც კი მომხდარა და ნამდვილად და მეორე შემთხვევაში ხელისუფლების გადაცემა ინდოეთში მიმდინარეობს ძალიან მნიშვნელოვნად, იღვრება სისხლი, მათ შორის უბრალო, ანუ უდანაშაულო ადამიანების სისხლით და ახლავს მას ხანგრძლივი ატიმრობა, უბედურება, ღვევა ცხედრები, როგორც რაღაც თქვენი ამბობთ, და საშინელება. აი ეს ორი სამყარო არის ერთი საქართველო. ორივე ნათელი არაბეთი თავისი აბსოლუტური წესრიგით, თავისი სიყვარულით მეფესა და ღრმას შორის, თავისი პერსონალური დაუმორჩილებლობით, აი ავთანდილიზურ მითის მეფეს ეუბნებოდნენ დავიპარე. მე ეს დაპარული დაბრუნება იმას კი არ იქნება, როგორ თუ გაიპარე და როგორ გაბედე და სხვა ერთმან, ნუ ეს მიმოსულაო, ყველაფერი კარგად დავთავდება მისთვის. საერთოდ უნდა ვიცათ, რომ ავთანდილზე ბედნიერი კაცი არ დაბადებულა. მე იმის მიყვირს კაცი, რომ თავიშვილს ტარიელს აქმევს და ტანჯვისთვის როცირავს, თუ რა ავთო უნდა დაარქვა შვილს და რა. ყველაფერი კაცას ხელს მოკიდეს, ყველაფერი უნდა გაუმართდეს ასეთი პერსონაჟი. ავთანდილს ეპატია ყველაფერი, რაც არ ეპატია მაგალითად ტარიელს. კაცი მოკლა, გამოხდა მერე. ცოტა უხერხული მდგომარეობა იყო, როგორც ადრე თემებში ამბობდნენ, იყო ასე ვთქვათ უხერხული სცენები ეს პროსაში. უხერხული სცენები კი არა, დიდი უბედური სცენები არის მოიხსენებათ, ეს არ არის უბრალო პოემა, ეს არ არის ახლა ესეთი მერვე კლასელი და მესმე კლასელი ბავშვის დაცელი ნაწარმოები, სადაც მარტივად ხდება საკითხები და ეს გათათუთაშიაც არ არის, რომელსაც აქვს რაღაცა ფილოსოფიური საფუძველი. ეს ცოტა უფრო რთული პოემა არის, რომელსაც არ აქვს ერთი ფილოსოფიური საფუძველი, არამედ ერთდროულად რამდენიმე ფილოსოფიას ეძნობა. ხედა ძალიან ძმინი დასადგენი ავტორი თვითონ სად არის, რომელს შემადგენლობს, რომელიც დამყაროს შვილია. რა თქმა უნდა, არაბეთი მან აღწერა იმისთვის, რომ ვინმეს მისთვის საკვირველი არ ეთქვა, რომ საქართველო რატოგარ ცუდად აღწერა, თქვა, ასეთია საქართველო, მეფე კეთილი, ვაზირები გადასარები ხალხი, ზოგდაკი ბრძენი, ავთანდილი შესანიშნავი, თინათინი სკინვალე, ურთიერთობა, სიყვარული გაგება, ჩახუტება, გადასარევი ხალხი, შესანიშნავი სამყარო. მიდის კაცი, ტოვებს შერმადინს, ჩამოდის კაცი, შერმადინი აყვეტებს ონებას და დაუმეწანს როგორც მართლობა და ყველაფერ გამრავლებულს გამჯობესებით და მისი ადგილი არ არის დაკავებული და ტახტი დაპყრობილი და თინათინმა ამასობაში სხვა შეყვარებული არიშოვა და ასე შემდეგ. ყველაფერი გადასარევად შესანიშნავი სამყარო. ეთყვიან რუსთაველს გააღწერე, აი ეს არის საქართველო. ნახე რა ქვეყანაა, ეს არის საქართველო. დაახლოებით ისეთი, როგორი ჩვენ გვინდა დავინახონ, როდესაც გვინდა რომ აღირჩიონ. აი როგორც ვწერთ ხოლმე ფლაიერებს მაგალითად, რომ მოდი აღირჩიე, რომ მე კაი კაცი ვარ, აი დაახლოს ის კანონი, ის ფენი გაკეთებს. ხუთი კაი კანონი პარლამენტშია, თინათინ ორი თამარ ძაიას გაკეთებული არ ხომ, შევახსენე ხოლმე როგორ ძაიას აქტივი. ეს დაახლოებით ასეთი ტექსტია, ის რაც ეხება არაბეთს. არაბეთი არის იდეალური სამყარო, იდეალური საქართველო. როგორც ის არ ყოფილა, და იმედია რომ ესმა იქნება, არა აუცილებელი და მონარქიული იყოს მაგისთვის, აუცილებელი და კარგია და ყველა იცავდეს რაღაცა წესრიგს. და ახლა შევაგაროთ ინდოეთი. ინდოეთში იყო შვიდი სამეფო, რომელთაგანაც ექვს ჰქონდა ერთი მეფე, ხოლო მეშვიდეს მეორე მეფე. ორივენი ერთი გვარისანი იყვნენ, ამიტომაა დიდი ეჭვი, რომ ტარიელის სახეში შეიძლება მართლა გულისხმობდეს ის საცოდავი დევნა ბატონიშვილი, რომელსაც არაკმარა ის გვარები რომ დათხარა, კიდე დაასაჩუნისა მიზანის, რომ ის ოქტესმე ქართლის საქართველოს მეფე არ გამხდარიყო, რომ მისი ასე ვთქვათ გარეშვილისთვის არ შეეშალა ხელი და სხვა, არ ვიცი ან თამარის როლი როგორი იყო, ვერგეთქვით საერთოდ იცოდა რამე არ იცოდა, ვერ მიხვით კარგი იქნებოდა დევნას მეფობა თუ სიკური
Bunlar yasasını geçmiş. Bunlar Kınar'a bir yasasını harbisiz. Bitsi tettik abi. Siz sersizlik isterdi şey abi o kılaydan beri. Dedi ki o sen şey Roberts. Hep o kavur nazar. Roberts dider nazar. Hat kıma unayı sakın. Bela zıvkro zime. Da şalbı ne diyelim. Rahat sariz. Şuanşi, Fransızası yerşi. Da Marto es, la parte de mis servidas, un violet, Paula Ingolopa. Paula Ingolopa, Ufa. Gustavo de Pitona, Tarili, Tasco, Tasset, Chiloba, Masu Guarda, Tamari, Abaraza, y Mudas, el poema, el Zalian Sainte de Sosakitia, Amazon, Meshev, Chemin, el Rubic, el Bajome, poema, la Tuara más personal, mi psicólogo, Tuara. Da იგი ამბობს რომ მე თისაც ისაც და უსმნა დედოფალიო თამარი დაიბადა 1971 წელს. ესე იგი ჩვენი კაცი დაბადებულო 1071 წელს. ესა სულ აქედან ვიცი თვითონ დაბადების წელი. Συναντούνται σε ζάνια σατού, ορβάτσια, μα δεν είναι τα άχνω, εμείς θα σπαρά, αλλά θα σας μάινς μου, κύριε Τιμκάτσι, μου είσαι άλλα τελειά. Με μου πείτε, σας είναι ράτου άλλο της ήταν, αυτή που μου στάει εδώ σε σας, το δε σας, αι, και σαν ήταν μημοτσάρα, είπω, αχλά, ράω, τσίμα τσάβα σαν τα, λέω, μπρεγάζε σιόλις. Λέω, μπρεγάζε, αχλά, και σαν ήταν κάποιος κρίτικοσι, έρθει τσά ο κέτεσο, του πόντας μου κέτεσι, αλλά δες, და უჩილაჩაო ახლავ ქართული ინგლისი ქართული მე ცხოვრობს უკრაინაში და ეს მუშაობის ზამუშობის ზუგდიდია და ესე შესანიშნავი მეგობრები ყოფილან და ამან კარგი ლექსი მიწერა რომელშიც ახსენა ფერმუთები მესი ჩვენო ისე პროპოზი თქვას როგორც ბურც მესიო ძველი თავის ხალხმა რომელსაც მეგობრებია და სამხანაგები იკითხეს მესი რა არის ხოდა მოუწი ახალი ვერსიის დაწერა Messi Sardiva, Sasma, Gajta, Ups, Pele. Kota Hafma, Gajta, Raza, Kota, Kota. Ano, Messi Arisis, Kakule Naši, Jes, Rasiko, Kakule Naši, Adre, Pele. Miam Natsu, Sasma, Ramdena, Tisini, Ekmane, Če, Sasma, Sasma, Vinutu, Vidija, Vinutu, Patala, Da, Kakroši, Amara, Duna, Če, Veše, Vidija, Da, Calge, Lefkis, Tema, Tumedes, Tatuile, Sarian, Mikvars, მაგრამ უკეთ ჩილაჩავაზე ყველა ფერი ვიცი თუ სად დაიბადა სად დაიბადა დაიკაცია ცუდი არაფერი თქმა არ მინდა მაგრამ მაგის მეათზეთი არ ვიცით უსტავებსა ახლა ლადო ასათიანზე და ემაზე ვიცით რომ ქუჩაზე უთხრა შეყვარებულ სიტყვა როდის დაახველა პირველად როდის გადაემართა როდის გადაიმანა როგორ არის სკალიშვილი და ასე უამრავი ამალი დაკავშირებული ადამიანთან კონსტანტინე გამსახურდიაზე ვიცით რამდენი სანტიმეტრი იყო სიმაღლეში. აქედან დაწყებული პირველი სიტყვა რო თქვა აქედან შოცალარის ის ადგილი დაიდგა ფეხი მდინარე მსოფლიოში უმყვესი მდინარე ჯანაზი და იქიდან შპრემდე შპრემდან ტურამდე და ყველა ყველაფერი ლანდერთან ლაციცი წაკითხული გვაქვს ესე უამრავი ნამბიც თხოვნა ავტორებზე დავადგინოზე ვიცით არაფერი არ ვიცით და ეს შემთხვევით როგორ იქნება არ იქნება რა გასაგებია რატო არ ვიცით იმდროებს თავსაენ დაწერა და რატომ არის ასეთი საქმეები იმდრო ის სიმართლეზე გაჩერებულიყო თავის არაბეთში ეთქვა რომ აი ასეთი არის საქართველო დღესაც იქნებოდა ისიც საკმარისი იქნებოდა მისი პოეზიის დასამტკიცებლად შეგახსენებთ რომ მაგალითად ის ადგილი სამცა გაიდარბაზეს არ არის რომელიც ნახევარი მსოფლიოს პოეზიას უდრის. არ მინდა ვთქვა, რომელი ქვეყნების პოეტები
تو سام کاروش گذاشتی دندا ولی لیکس و تو اسیتی خازه ماتی داده میگو. اساتی ابتدا میمیسته. دوست دارم تو میوره شکل داده اسیتی مگری سال بعد کم داده آغاز کرد. اس سام کارو. خب من کارم میمیسه تام زیست میشه تا ایست واره کرد. از دربازی سام سعی کرد دربازه سامو دربازه تاکسی زیست شش من باز کوچیپشی. ای اسرو اتفاق مارتو اسه کوکوتا استاد استیم کوکوتا سپس کارا کوکوتا ساخته است به صورت نموده از اولین نیست است اما ما به بزرگ نباید زیست کنیم است اما ما وقتی کارگی از تو آشیب سویی است کیسان کار دوست اگه سر کارا کاتی است ما نیز به بزرگ نموده ایم چندی گینه ترم آسی آرزو میتونم رو من پیروت فنلات اختراع اس داخته دارم دو چیز راموخ. آپا تیتر از سلاب چرده میام از این تو را. آپا تیتر زن داریم ما را بگویی زن بگویی ما را. یه سال تن دیم دیم کاری بود. من در این صورت راست کجا بولا من کاری سیستم سرسیز میمیتیسی نتی. لاتو ماریس یکی رعات ساز سالیان خرما کارتونی دیس سیمبل. لاتو ماریس یکی کنترس دیالوگی پرسوناژی، اوکا داتو ماریسی اوکا میشنالوانی این سکی دیالوگی اوکرز باوستیس تاواری مکمتی ام سکی دیزه اخلاوه پیتویت سیمان پیس اوکرز باوستیس تاواری مکمتی دمینی میتالیس اوکی ساخیدی کویا بویروس تو این میام ناچک شیدایی بنوا داخل دیترا کویا بویروس بویروس که اوکرز باوستن راست نیشناسی کویا اوکرز باوستنی Քրիստոսան նշնած ադամիանց, ռոմասած վեպրիս տավի հացվիա, ես արիս արիելի, ռոմասած հացվիա դեստանի սիկվալուլի ռողորդ անսացմենի, ուտորով վեպխի, անու ճիքի, անու ավազա, արիս դեստանի ساتاونی لوابس مغازه تیپلاس کتبت سوت سوتاس سکمه ایزالیس رو سوپلیو کنمس پاس اخیل ایز بیاد از من برژن میتوامس چیگه با تونس که ایز بیاد کم کنه از روز گناد چون لبی پویم از بیاد از اونی سخیل ایز رو گولی سالی رومیو ده جوری ایزاد با سیگوان ایز پویم ها درام ها تاچه ایز نیش اکسپیریس میاد قاچی کاری رومیو ده جوری ایزاد تو اما از چرس رومیو می آرموسال دلی آتو ده ایک نبا لیلی همچنین کادی کاتی. تو اروپاییت از تریستانی دایزولد. از خواب ما تو ماشین سین کاسه از اروپاتو کار. با تو نبود، نه کار با تو نبود. همیز اروپایی میکرد تو کار با تو نبود، با تو نبود. همیز آروم سامدولی میکرد تو از پرند ما سام کار تو بودی. میمارد باشی اول سالیان کار داشت تو بی. مگر ما کی در مناطقیوس اینا تایسی استانی تسل. چی داده شد؟ اگر ایله کپیاتی با ناموی اینا سرکنده با کارتون مخصوص ما دوست داره اینا ناموی سرکنده با این دلار پویزی است واسه این که رومانسیانی بوده تا میره سامنی و میره خوکیانی اینا ناموی سرکنده با خود ایله کپیاتی پویزی از اروپی که این بیشتر همچون توجهی از دست داد با ناموی اینا سرکنده با ولی تو بیش بخیر داد که اونایی چون امت داوطلب اینیس تسلیس میخوایم. ما سعی کردیم خاطر که تسلیم فلوس میدیم میسمی اینی میسی پولی. پس چند توی اسپویتی آدم میگذره. آها ها دلخیر. تاکه نمیه نشی. آسیتی مغربی آدمی. این میشکم امید دارم. وپخیست آوسانی هم داره. اون داده با پتیوسانی دیم. آنو نورمالی اوتونی رو میگیم. اون داده با آریه دیدا. سرود داره حالی می‌خوریم این نه یه تکان نرسیده سوتی راهه حالی که من می‌شنم تاوش می‌گم دیگه ندارد پروبلم آوستن اینی تون روم کاری لیتان استانیه ساری پلئوناسم اکی دانستی سیت قاصد می‌تیه اینی تون روم کاری لی می‌شنم سوم نسات کاری لیتان استان کاری نسال که رفته سر می‌شن استانیس گاره شنگی داری لیادن مچ بیلی خیلی تو ایرمان بیلوسو کسما خیلی آره
ანუ როცა ანუ ტარიერი გულის მომღერო ეს არის ტარიერი ნესანი როგორც და არა ტარიერი ვიღაცა აი დაახლოებით შესაძლოა სპირად ისინი ნესანი მოტარიერები არიან და ესა მაკინანი ეცივე დაკ მან გამოიგენა ის ტექნიკა რომელიც ლეიმდა მეჯნუნში არის იქ ციტმენო ხატვა შეიძლება არაბულ სამყაროში არაბულ სამყაროში გახცეული მაგრამ შეიძლება წერა წერენ ისე რომ ნახავს გავს არაბული ამბანი ძალიან ლამაზი არის და მოვარაკებული ვარაკი იყო ხურცელი უკვე შუაზე არის კაისი ამ მეჯნუნი იპოვა წაწვე და ლეიმი და მეჯნუნი ოდესაც თვითონ შეუკვეთა თვითონ გააკეთებინა რომ ის ესეთი რამე წერს და რომ დაინახა მისდა რა სისწრულე მეწერია და ის სიტყვა დეიბი და წაშა იმიტომ რომ რაც დატოვა მეჯნუნი იმაში დეიბი იყო ფრი საფრანგეთში ძვირფასო მეჩობლებულა როდესაც ჩამდა სვამთ რომელიმე კაფეში ან რესტორანში და მოვა სიარტი მოსას არავითარ შემთხვევაში გასწორდი არ უნდა უწოდო და დაიახლოს და წაკეთე თქვენ მას უნდა კითხოთ რომ ეგრეთ წოდებული ფეხის ქირა აი ამ ანგარიში იგულისხმება თუ არ თუ იგულისხმება თქვენ იხდით იმდას რაც წელია თუ არ იგულისხმება თქვენ თქვენს გუნებაში ანგარიშობთ რამდენიმე სამადები და იმას უხდით იმას ფეხის ქირა ეგოს ასეთი კულტურა ამერიკაში რო ჩახვალთ გეტყვიან დღისით ეს კულტურა არის 15% ღამი 20% თქვენ არ დაუჯეროთ და დღისითაც და ღამითაც 10% გადაიხადეთ და ეგოთ მაგრამ ისე კულტურა ეუბნება რაც ნიშნავს რომ გეტყვიან რომ $20 გადაიხადა უნდა გადაიხადო $24 ასე 20% შეიძლება 20 გადაიხადოს. ანუ მე ის დაიმახსოვრეთ, როგორც დაიმახსოვრეთ კემერონი ერთმა იტალიელმა თქვა და არ დაუსწრო თავა. ის იგივე თავი ადგომეცია და პერიოდა. შეიძლება მაინტერესებს. და აი თქვენ მომსოფლიო გაიგო რომ ინგლისის პრემიერ მინისტრი ცოტა ხელმოჭერილი ხომ იყო. ერთი სიტყვით. ვეფხის ტრავოსნის სათავიდან უბრუნდები თავარ მოხმედნი, თავარი მოხმედნი. რა თქმა უნდა არის ტალიერი. აბა მე ამდენ ავტანტიზე რატო ვლაპარაკო? თავარი სამყარო რა თქმა უნდა არის ინდოეთის სამყარო. აბა ის არაბეთზე რატო ვლაპარაკო? რატო არ დავარქვი ჩემს შესანიშნავად გამიცი რამდენად მოხსენებას ტალიერიდან ამდა. იმიტომ რომ ტალიერიდან არანაირი გზა აუცილებლად არ არის. ტალიერი არის გზა სხვა რადგან საინტერესო იმას ძალიან მარტივად დავშლით ფორმულებას ფისტოსას ან აღმოაჩინე ფისტოსას არის ორი ფუნქციის პოემა ორ რამეზე ველაპარაკეთ ბევრ რამეზე ველაპარაკეთ ორზე ძალიან ფართო ეს არის სიყვარულისა სქესობრივი სიყვარულისა და მეგობრობის ორი ფუნქციის ჯამის ანუ თეატრული სიყვარულის სიყვარული ორნაირი, ინკარნიორი, ინკარნიორი. ინკარნიორში საიქიო საპულისმო, გულისხმობა ინკარნიორი. ამ ინკარნიორი სიყვარულია მე რომ მიყვარს ქსენი. ინკარნიორი სიყვარულია მე რომ მიყვარს ღმერთი. ღმერთი როგორ უნდა მიყვარდეს თუ ქსენი არ მიყვარს, არ მესმისო თქვა რუსთაველმა და თქვა თუ ქსენია მიყვარს, ამ სიყვარულში გადაიდები. იმიტომ რომ ქსენია მიუცნობი, იმიტომ რომ ამ სიყვარულს სიცრა, ან დღევანდელი ტერმინით როგორც სექსი არ ახლავს, მაშინ შენ შეგიხარ სპეციფიკურ მდგომარეობაში, რომელსაც ქვია მიჯნურობა, რომელიც სიგიჟის სახეობა, გადარეულია კაცი. ჩემი სტუდენტი მასეთი გადარევის დროს მესამე სართულზე გარედან იძრებოდა და იქიდან ჩახავდა და ფეხი მოიტეხა და სამარადისო დაემკვიდრა თავი ყველა ჩემს ლექციაში რომელიც მე ვაპარაკო გამცინია ხოლმე უკვე ახსენა ის სტუდენტი რომ გამოვარდა აი ახსენა და უნდა ახსენა ყოველთვის იმიტომ რომ 21 საუკუნეში მოხდა ის ამბავი
რომელიც გავსებს იმ იმედიჩო ვიღაცა კიდე გამო არდა ვიღაცა ფეხი მოძე ახალი მოძე ვიღაცა საერთოდ სიყვარულის გამო რაღაცა მოხდება ჩვენეს მიხარია იმიტომ რომ სპანაელი ამბები რომ სიყვარული როგორც ისი ბანკისა და იმის შერწმა რა ქვია ეს ბანკი რესპუბლიკის შერწმა აი ეს სიყვარული ჩვენ უკვე ნახეთ და დასნიშნე უბასა საერთოდ საქართველოს ახალი ყველაზე ბანკისაგან და მე არ მეწინება ის შეგვატყვევია და კარგია რომ ასე მოხდა რა პირიქით მაგრამ შემდეგ წაწერე სიყვარულის მაგრამ მე უფრო მიტაცია ის მეორე გამოვარდნის ეს სიკიშე ადამიანს ემართება მხოლოდ იმ შემთხვევაში და გრძელდება რაღაც პერიოდი იცით რომ სიყვარული დღეს ნაპოვნია აერი ნაწილი სიყვარული არ არის მარტო სექსუალური ნაწილი ის ორწლიანია სიგიჟული წელდება, მე ნელდება, მაგრამ ვინმე მარფას, რომ 40 წელი ვინმე წელდება, 50-50. მე არ მიხარ, რომ შეგვაჩი მიხარ. მე მაცაკი ცეთან სწორული აზრია. ნამდვილად ისე, რომ ხანწბილი და ძალიან სერიოზული ცნობები არსებობს. როდესაც ტარიელის შესახებ უნდა ვილაპარაკოთ, ტარიელს პრაქტიკ ვერ გაიგებ შედარების გარეშე. არამედ იმიტომაც არის რომ ინდოეთი გაიგო ეს იდეალი იმიტომ წარმოადგინა რომ რეალობა გაიგო რა რეალობაში ცხოვრობს ჩვენი ქვეყანა სინამდვილეში ჩვენ როგორი ქვეყანა სიმდვილეში ჩვენი ქვეყანა რომ შედგებოდა ხუთი ნაწილი ყოფს ასე ახლა ხუთი ნაწილიდან შედგება და არ ვერ წარმომიდგენია რომ საქართველოს ისტორიაში დადგება მომენტი როდესაც იგი არ შედგება რაღაც ნაწილების რატო იმიტომ რომ ადამიანი არის არსება, რომლის აზროვნებაში ფიგურირებს 7 პლუს მინუს 2 წარმოდგენა. ეს არ არის ქართველი ადამიანი, ეს ზოგადად ადამიანი. ვისაც ფსიქოლოგია უსწავლია, როჯერსის სიცოცხლე ეწოდება, თუ გინდა, მაგალითად, აი ბატონო მაჟორიტარის კანდიდატო, თუ გნებავთ, რომ თქვენი სიტყვა დაიმახსოვრო, იგი თქვენს ცოტა 7 ჯერ მაინც უნდა გაიგოთ. 6 ჯერ? 6 ჯერ ყველებია, 6 ჯერ. 6 ჯერ საკმარისია ჭმიანების. 6 ჯერ არ მოგიგებს. 6 ჯერ. ეს დაწყორი, რაც ნიშნავს, რომ ხდები, რომ ენიოსის მის 5 ჯერ მაგრამ საკმარისია, ცოტა რო აგვიანებს აზრუნბაში იმის 9 ჯერა, საკმარისია, მაგრამ თეთრ ხალხს ექვსი ყოფნით. ეს სამერძები და კითხავს. ექვსი არის თავარი რიცხვი რამდენიმე ენაში. მაგალითად, ლათინურ ენაში. ლათინურ ენაში ბევრი, საქართველოს ბევრი ხო არის თითქმა 1000. 1000 ჭინის პატრონი და 1000 უბედურება დამემართა და ახლა დენაზე კიდე არის 1.300.000 მარა ის. 1.300.000. აი ეს ძალიან ბევრი უთვალა 1000. ლათინურად არის 600. და საერთოდ ლათინური ფუნიც არის 6 ერთეულები, ეს ტერცია და კიდევ მოდის ინგლისური სისტემა. 6-ობითი, 12-ობითი სისტემა. ვიცოდეთ სოფლიოში შემთხვევით გაიმარჯვა ორმა სისტემამ, ატომიზმმა და ორობიზმმა. ატომიზმმა გაიმარჯვა მოიხსენებად ქვეყნის მონაწილეობით. ყველა ის ენა მონაწილეობდა სადაც ოცობითი სისტემა, ქართული ფრანგული, სადაც ხალი როცა არის 30 წლის, ჯერ კიდე ახალგაზრდა 21-ისაც და 39-ისაც 30-ზე სანამიზრდება, კარგია 40-ზე რო იწყება, 50-ზე წარეულშეს 59 აი მე 60-ში ვარ გადასული, მაგრამ ახლოს ვარ ხელი ქვედანაწილში. ეს ჩვენი ენის დასაბუთება, ჩვენ ძალიან სერიოზულად შეუშალეთ ხელი აზროვნებაში განსაკუთრებას და იძულებული გახდეთ ატომის სისტემაზე გადასული. ცოტა ძალიან რთულია. თქვენ იცით რომ როდესაც ნომერს განახობ ქართულად ტელეფონის, ვიღაცები რუსულად წერენ. რატო? ქართული სისტემა ისეთია, რომ მოიწევ ვერცხლს სანამ ბოლომდე არ იყო 30 და არ იცი 3-იანი და 2-იანი, ხო? ამიტომ იქნება 2, 3. ა
англо, ან ინგლისურად დაფარული. ერთი სიტყვით. როდესაც შვიდი სამყარო შეერთდა, ანუ მეშვიდე თქვა, რომ არ მინდა ბატონო მეფობა, აჰა ჩაგაბადე შენ. ბარსადან, წარიდან მოლაპარაკება ჩაბადებდა. გომოთ, ეს ჩემი შვიდიო. გამიზარდეთო. და გარე мама да карда да да карда гаузарდეს და ჩემი გვარის არიო მეფემ თვა და გავზრდიო და თავიდანვე ვლებოდა ამისი არის დედა ამისი უნდა იყოს ესთანი ამისთვის დაიბადა უყვართ ერთმანეთი ახლა თქვენ პოემას კარგად იცნობთ უნებლია და გახსოვთ ის რა ლაპარაკი ბავშვებზეა ხო ფაქტობრივად თავიდანვე და თორმეტი და მეცნის ხალხია ლაპარაკი. იგი ჩვენ რამებს ვამბობს ის ბავშვია მაგრამ დადიო და ბედითი ვნე და სიმდი რამიჯნულობა გონი ამას ჩვენ საყვარელ სამჯნო საქმენი საგმირო. ია ამას ის კი არ ამბობს გამომძნედი ქალი ამას ბავშვია ამბობს. მაგ დროს იგი 12 წლისა. და ვიდა იცოდეთ რომ პოემა ძალიან ღრმაა ახლა ეს თუნდაც აი ზოგადად ასაკობრივი თოლე არის ხალხმა ამხელა ძეგლი გვაქვს გულში არანაირი დაძაბული ვიღაც უცხოელი ჩამოვიდა საყვედური გითხრა არ გეშველება მანამდე არაფერი სანამ უცხოელს სტუმრებს ხოცავ თქვენ პოემებში და გონიათ кайეო და ახლა რა უყოთ რა არის ეს ნერა რო უცხოელია თქვენ გონიათ უცხოელი მიასწრა და უცხოელთა თან დიდარი ახლა მაგაზე არის და ესე იგი უცხოელი შეცდა რატო იმიტომ რომ დარიერი იმის გამო რა ჩემი საჭა. ნესტანი 7 წელი იჭდა ციხეში, 7 წელი. მე არ გეტყვით რა არის ციხეში ჭდომა. ერთი დღეც. ვისაც არ გამოცდია მაინც ვერ გაიგეს, მაგრამ 7 წელი აგეთი ციხეში. თქვენ არ წარმოიდგინოთ, რომ ესე მოკლე ციხე და ჩერჩა ყველაფერი ასე არის. ამ ზარმაზარი ცოდვის გამო, რაც ჩაიდინა დანიელ ესტანის მოთხოვნისა და მეცადინეობით, როდესაც უცხოელი უფლისწული მოიწვიეს რა და დაცეს დანაშაულო მიასინტინეს, ამისთვის გადავიხარ ჩვენ სამეგრელო. და დაც გადაიდიეს საერთო დაგვეკარგა ყველაფერი და კარიერი აუცილებლად მოკვდებოდა. ანუ იდეაში საქართველო დაიბადა. ანუ ისეთი რამ მოხდა ჩვენს ქვეყანაში. ისეთი რაღაცები დაწიაოდა, რომ ეს ქვეყანა დადგა განსაცდელის ხანაში. წარმოიდგინეთ ახლა რა მოხდა ჩვენს ქვეყანაში, მართლაც. ჩვენს ქვეყანაში მოხდა ის უცხოელი რომ ყავს პარაშასზე. ის გავდა ჩვენ. მათ ასეთი პარაზმელი არ იყო, ანუ უზბეკი არ იყო. ანუ შეგახსენებ ეს შესანიშნავი რუსი მომღერლის სიმღერას ქვია დრებენშიკოვი ხანდახან რუსეთში ცოტათ მოიხსენიებენ იმიტომ რომ პუტინს განუდგა როგორც კულტურის მუშაკებმა იციან ხოლმე ხანდახან მიდობა და მასაც შესანიშნავი სიმღერა ტაიმნი უზბეკ უჟებსიეს რომელშიც ნათლამია უზბეკებს დავით გარაზებს ჩვენ თვითონავად უზბეკები ანუ დარგეული მონღოლოიდური შემადგენლობა რომ არის რუსულ ნაციაში, ეს არის ამ სიმღერაში აღიარებული. ამიტომ ქართველმა პოეტმა რუსი მეფე, რომ ხვარაზმელად დაგვიხატა, აუგებარი არის, რა თქმა უნდა ხვარაზმელის ძეში გიორგი რუსი იგულისხმება. ჩვენს ისტორიაში გიორგი რუსი ცუდიკაცია. რომ თუ მოწყვლა წაიკითხოთ, არასა ვერ მიხვდებით რა უბედურება ჭირდა. ასას აღრელებენ ის არ ჭირდა აშკარად. ის იმიტომ რომ ასეთი კაცი რო ყოფილიყო, მას ნახევარი საქართველო აჯანყებაში არასწორებოდა და კინაღამარდა გვამართებდნენ დავაზონთ ამას თავისი სამეფო დახტიანად კინაღამ დაამხო თავზე უცხოელმა კაცმა, იმიტომ რომ იგი აქ ჩამოვიდა მეფობის. დაკითხეს რომ შენო დედოფლის ქმარი იქნე დადას მომშდა ეგეთი. ეგეთი დრო დაფიქრა, მე მეორე მიშოვეთ და არც მინდა ვიპარაკო
ράμε περί πόης, και γουστάβε τη κοβέτια, τα άμποσο, όμιλα, μα ρεζάβει το σφάνι. Σκύρμα τα μήνυσα. Κάβει το σφάνι, τα ασγέρτα, η μπρος, ο μασάς, καρκούνι σαν από τα άρτη, τα βαζοτά μου, βράτ μου σιώβοντα. Τα άραβη θα δούμε περί σάλιγο, τα άρτσε πλέον Ase, arce kupnota. Ta si sun da popili po ukladu, Rusi verdai porčiles. I to ima, sme povbalo onda. Čujem, adreve gavicanit. Ne zobredi šalfis, hasija. Či mi smo sve vrači igli, da. Sam še boši. Es mi da zobijete matrezacija igla. Rusi bi kajem si itro, pa mu prebijan. Dobro zagad sa stiketi. Jaradi bom si. Eti sitve. Ari je li da, avtandini. Ორი განსხვავებული სამყარო. დარიელი არის იმ სამყაროდან, სადაც მეფემ საკუთარი და სიკვდილის პირას მიიყვანა. და ზუსტად ის მოხდა, რაც მოხდა ის ძმა იყო არ დაიყო ის, მიშვილი იყო არ მიშვილი ქაშემ. იგი ამბები ტრიალებს. იქ რუსი იყო, აქ ბარაზმელია. იქ გააძევეს, აქ მოკლეს, მაგრამ ისტორია ზუსტად აისახა ინდოეთის. Kartuli istoria, noetis nacionalis. Amari atkma unda ikneboda zustat iseti mediani da zoger momenti istediuli pirovnebe, rogoc nestani. Tara atkma unda iseti ves astiki da naundobe da iseti ves akvareli da unici eresi, rogoc nestani. Meo bro, nikmes rogoc bedaven sa kartuloši, šobulimiš, ministris, amsahelis da, zoger ti rogoc. Ormaksas transformen nestan darejansas. Darejans da tsalke ustavelis mere Ilya Chapravatse martzelda tasmerukvas WhatsApp-is sakhets gaapija. Bolo WhatsApp-i da darejani es restoranis es gerebi tasme qolasi tsukla. Tsitra personaje bi alien da aris arpinda bi matkavde, tutsa ne arvitsno parsel kapros. Rotova otatsipa, ono shis patadar WhatsApp-i aričtes. WhatsApp-i gaitatsi iko. Vecit stumrebul, uarda zalian vini otro. Vada ez zarebuta čatsma. Saši moši ipremuli veri, stumari ugljun uga čajeca, da ez zarebuta tole, stumari ugora ugora. Ano, kam kašni dikatsi iko, zunzi ali. Arieli, daihupa, daihupa dato. Imitam unom, še uvarda izeti vilme, რომელიც არიან გარიშა პოლიტიკურმა ისტებლიშმენტმა. პოლიტიკურ ისტებლიშმენტს ის არ უნდოდა. იმიტომ რომ იგი იქნებოდა მეფე. ხოლო პოლიტიკურ ისტებლიშმენტს უნდოდა არა მეფე, არამედ დედოფლის ქალი. გასაგებია, მეფე ქალი უნდოდა, რაც საქართველოში მართლა მოხდა და ტარიელი თუ იქნა, ქართველი თუ იქნებოდა, თამარის ქმარი და ბაგრატიონი თუ იქნებოდა, რატო იქნებოდა ქმარი? იქნებოდა როგორც საჭიროა. Не арминда ха полникаш рос савиде, толпреби агацарсебос. Я тогда сакили до датება, შეიძლება мама შორიდან შემოთვალოს, რომ არ დაკავო აღა შენ მიხედვი საქმე. თუნთელ საგადულოს არა, თუ დიდი რაიონის მაინცო. ეს შეიძლება. ერთ სიტყვით. ეს კაცი დარი განსაცდელში ჩავარდა. Да, мы смене, про арбитра загеби хлеба, автандилис сахе. Рари автандилис сахе. Автандили, ари арчевани синаши. Карги арчевани, ай мэ, бедниери митнеби, одесме, цворбеш митнеба, масети арчевани. Ай, магай, да, арминда ахла кулинари уга арчевани, тва, им то, ма, полтизаде, мичит, ма, сафе курту арчевани. Фиди си, динамос, кусроше, мутавази. Кинда Месси цайкване, кинда Криштиану Роналду Ромицо. Да, арчевани е, ито ло, Месси са кая, а това да, Месси са горно, чуен арц, чуен донес. Крова си це покода, мага, а то само пан, бедниери ба, кая арчевани. А там ви ли си по, стат асети арчевани си виши. Ах му чта асети арчевани си виши. Он те са арчевани, ах му чта, саня, арги, нишнал функцимас. Арчевнебши ду ари арчевани, магайта ез айпчу ду ез. Ту ез, кабия да ис, цудия. Ан ез, швениания да ис, мисияния.
Perciò è danno. E la gente ma arti io dico adesso io si dialogo di disprezzità no, si un copi di disprezzità si un copi di disprezzità si un copi di disprezzità tu, nissi gamco pevis, giami udris, am, rizus e magari te tu, eksis gamco pevi erti, gori da sami eksi ipoca erzet orzet da samsis ers plus, ors plus, sami არის 6. 6 არის პირველი სრულყოფილი რიცხვი. ასეთივე სრულყოფილი რიცხვი 28. მაგალითად. ხო, იმასაც გამყოფების ხო 1, 4, 7, 12 და შეიძლება 28-ის. 6-ის ზოგად. ზუსტად ასეთად კიდევ მე უკვე შოსა ფენ საარჩევნო სისტემაში არ ედება. ხო? თუ იდეალური რიცხვსა და 27 შორის გაერთიანებული მაგალითად. ასე დარდა იდეალური მოგხსენება და ამ ორ სამყაროს ერთი მეგობრებს ან სამსახური და სახლი ის და ის და ყოველთვის ითვლება რომ ერთ-ერთ სახლს პრიორიტეტი და შინაგანად ყველა კანი ის რომ პრიორიტეტი აქვს ისმე ნაცემებ დატაჭვაში რომელიც იდეოლოგიური რომანი პირდაპირ წერია რომ კაცი არის თავისი ოჯახის წარმომადგენელი უცხოეთში თავისი ქვეყნის წარმომადგენელი კერეს კედები არ ვიქახა კაცი არის თავისი თავის წარმომადგენელი ადამიანი თავის თავად არის უმაღლესი ერთერთი ბევრად უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე ოჯახი სამშობლო და ასე შემდეგ ადამიანი არის ყველაზე მაგარი ამიტომ ავთანდილი როგორც ადამიანი რომელიც თვითონ არის მაგალითად დგას მართალი ნამდვილი არჩევანის წინაშე მეგობარი თუ შეყვარებული მეგობრობა თუ სიყვარული აგერ არის ქალი რომელსაც სიყვარს ამ ქალმა მისცა დავალება იპოვეო წავიდა შეა სამი წელი მისცა შეყვარებულისთვის სამი წელი ბევრია მოსკოვი მაგრამ ისაც აღმოჩენილი ნაშრომებია და ვიცი რომ ბევრი მაგრამ დინატინია ძენი ქალია ისაა ეს სამი წელი წავიდა და აი ბოლო დღეები იყო და შეიძლება როცა მიახცია სამაგრას გაიგო ყველაფერი და ჩამოვიდა ჩამოიტანა ამბავი მეტი დავალება არა გავიგეთ რომ ყოფილა ვინ ყოფილა ერთ ყველა შეცუდა ვინ არის რა ამბავი გავიგეთ მაგრამ თქმა ყოფილა, რა თქმა უნდა, ცნობის მოყვარეობა როსტევანისა, კითხვენისა, თინათინისა, ვისი წმინდა, მაგრამ არ დაქმა ყოფილა, ავთანდილი, იმიტომ რომ ცნობის მოყვარეობა არა მეგობარია. კაცი გაიცნო, რომელიც მეგობარია, რომელიც უყვარს, რომელსაც უნდა დაეხმაროს, ის გასაკვირში, გასაცდებშია, მის გარეშე იგი ვერაფერსაც ვერ იზამს. ახლა ვინმე მარმითხას, რომ ავთანდილის გარეშე თუნდაც მურადი პრიდონს რამე შეეძლო არა თქო ავთანდილი თან რაები ჩაიდინა მიხსენებად და რა გმირობე რა ეშმაკობები და რა მორალური ასე ვთქვათ საეჭვო ნაბიჯებიც კი უწია მას გადაედა თუ ეს გაკეთებით ის გარეშე და ეს არჩევანი უნდა გააკეთოს და უნდა რომ ეს არჩევანი გაუ მეტი უჯახი გაუგებდა არ მიცი. უნდაჭი არ გაუგებდა. მაგრამ არაბეთი ფრიდიალური სამყაროა. და თინათინმა გაუ. ეს პოემი შუაგულია, მოიხსენება. ცენტრალური ადგილი არის, როდესაც ავთანდილი თინათინს ეუბნება, მე უნდა წავიდე. მაგრამ ავთანდილის დირექტორი თინათინი არ არის. ავთანდილის უფროსი მისი მეფეა. იმას ვერ ეტყვის ამას, იმიტომ რომ დაზვედრამ გახსოვ თინათინს ელაპარაკა, თინათინი გაგებული ქალია უფრო ძალიან. არ არის პრობლემა.
Ela para cá, residentes, acciones premiers, da, e se eu me valor, me pe arme bichos. Me pe esta na mistu, na cheite, ba, mito, lor, vor, cica, la, cima, da, iha, la, lor, da, brunda, unda, ce, aba, lor, se, iska, lor, cica, da, bedne, de, ba, da, si, hau, lor, unda, la, ba, la, sunda, si, berit, bomba, da, și, nici, lor, și, da, se, șem, de, da, iți, srom, verga, u, gers, a, se, piristi, amitom, cers, Andres. Წარმოუდგენელია იდეოლოგიური ნაციის გარეშე შუა საუკუნეების პოლიტიკა. ანუ ეს თავსაი წარმოუდგენელი იქნებოდა ალთანდილის ანდერძის გარეშე. მაგრამ ალთანდილის ანდერძი რო იყოს როგორც ინსტრუქცია რაღაცა მოქმედებისკენ დანამატი ერთვის პოემას იქნებოდა ცუდი. ალთანდილის ანდერძის ის შუა პოემაში ზუსტ შუა ნუში როგორც მაგალითი რომ ეს ამთლიანი სამ ნაზარმოებს, იმიტომ რომ იგი შინაარს მოითხოვა. აი ასე მოითხოვა, რომ კაცი უნდა წავიდეს, უნდა აუხსნას, რატომ მიდის და დაწერა ეს ძეგლი, რომელზეც მე ვამბობ, რომ ავად რო იქნა სიცხე, ჟოლოიანი ჩაი რო იციო, მაგ დროს ავთანდილის ანდერძი გაცილებით უკვე ჭრის, უკვე ნებისმიერი საშუალება, იმიტომ რომ მოგცემებად ამერიკელები ხუმრობდნენ, რომ ეს გაციება წამლებით გადის ერთ კვირაში და თავისი ჩვიდ დღეში. ეს სანამ არ არის ასა ხო? და გაცილებით უფრო სწრაფად გადის ავთანდილის ანდერძის. ეს ეხმარება ძალიან დაავადებით. ანდერძი რა არის ნათქვამი? ანდერძი ნათქვამი არის ბევრი სიმწნიე ნათქვამი, მაგრამ ერთი არის ყველაზე დიდი სიმწნიე. შენ ვალდებული ხარ, ეს ის კი არა შენი კაცობის ამბავში მე ავირჩი. ჩვენ მეგოკითხეთ, რომ მას არჩევანია შეყვარებულსა და მეგობარ შორის. სინამდვილეში ანდერჩი წერია, რომ ასეთი არჩევანი არ არის. ადამიანი ვალდებულია, ანსაც წერში მყოფ, მოძმეს დაეხმაროს. ეს არ არის მისი არჩევანი, ეს არის მისი ვალდებულება. ბუნებრივია, ეს მან უნდა მართლა გააკეთოს, უნდა აირჩიოს, ვიღაცას უარი უნდა უთხრას, მაგრამ ესო შენ გევალება. ეს არის ჩვენი საიდუმლო ფორმულა, ქართველობის საიდუმლო ფორმულა, რომ ჩვენ გევალება, ჩვენ სხვა ხალხები ამბობენ, რომ კარგია თუ ამას იზა, კარგია თუ დაჯილდოებით დაეხმარება. ინგლისში არის თეორია, რომელიც ამბობს დედოფალს ასწავლის, მაგალითად ამ მეფეს ასწავლის, ხალხის დახმარება არ ვარდა, იმიტომ რომ ხალხი ფუჭდება. ამიტომ არანაირი აჩვეულო სისტემა გვაქვს, პარდა ბურჯულაძემ რო თქვა, რომ 500,000 არის ახლა, ვისაც ეხმარება სახელმწიფო და მე 1 მილიონამდე გავზდი, გაჭირვებულების ვიცით, რომ ვერ მეხდა, რომ ცოტა ნათქვამი არ გამოუვიდა, კარგად მოვიცით, ის თქმაც სურდა, მას სურდა, რომ უფრო მეტ გაჭირვებულს დაეხმარა, რომ ის ობიექტურად არსებობს. ინგლისში იტყოდნენ, რომ ეს პოლიტიკოსი გრიგვია. სამ მოტივი შეიძლება სადატოში წარმოთქვან, მაგრამ ინგლისში ნამდვილად თქვენ დადო, იმიტომ ითვლება, რომ სახელმწიფომ არ უნდა გადაუხარჯოს. რომ ბაზარი არ ეგულირებს და ასე შემდეგ, სულ სხვანაირი მიდგომარი. შენ გეუბნებია მათ ხოვარს არ მისცეო. არის თეორია, რომელიც გეუბნებია ეცი არის, რომელიც არ თანდილი ამბობს, მე არ მაინტერესებს ფიქრები, ვის როგორი აქვს. მე ვამბობ, ადამიანს მის ჯილი აქვს იყოს დამხმარე, როდესაც სხვას უჭირს. არ მიატოვო განსაცდელში მეგობარი. არავითარი ცოლ-შვილი, არავითარი სამშობლო, არავითარი მეფე, არავითარი ვალდებულება, ხო, კარგად დაფიქრდი ცოლ-შვილი. წარმოიდგინეთ რას ამბობს. უბრალოდ არ არის ხაზგასმული, რომ შე, უბრალოდ არ უყვარს ასეთი რამე, რომ შეხედე, დაი, შეხედე, რას აკეთებს, და ჩვენ შეხედოთ, რას აკეთებს. მეფეს ეუბნება, რომ შენს დაუკითხავად მივდივარ, იმიტომ რომ კი ვარ შენი ქვეშევდომი, მაგრამ ჩემი მორალი და ჩემი ღირსება და ჩემი ვალდებულება შენს ქვეშევდომობაზე მაღლა დგას. გასაგებია, ახლა მე მგონი საიდან გაჩნდა აუდა კეთილავი. აუდა კეთილავი არის ზუსტად ამ დეის კიდურესი სახეობა.
იდეი რომელიც ამბობს რომ ადამიანი ვალდებულია მოემსახუროს უმაღლეს იდეას, უმაღლეს იდეა რა სხვა ადამიანი მე კია ჩემი სახლია, ჩემი მეფე კია ჩემი მე, ჩვენი კია სხვისი, სხვა, სხვას უნდა დაეხმარო ეს არის ვალდებულება რა თქმა უნდა ეს ურთულესი იდეა ეს კია რა თქმა უნდა ვერ დაიბადებოდა დამონებულ საქართველოში ეს ვერ დაიბადებოდა ვერც ერთ სხვა ეპოქაში გარდა რუსთაველის თამარის ეპოქისა. როდესაც საქართველო იყო იმპერია, როდესაც საქართველოს იმპერიის შესახებ მოხსენება ბიზანტიის სამეფო კარზე, როდესაც სხვადასხვაგვარად მარტვილი ქართველი დედოფალი მარტვილი სინამდვილეში, ორჯერ კეთდებოდა დღის განმავლობაში საქართველოზე მოხსენება სამეფო კარზე, ანუ მშვიდობის საბჭოზე იქ ბიზანტიაში კეთდებოდა ორჯერ. საქართველოს მსოფლიო კონტექსტის მთავარი ქვეყანა, საქართველოში ცხოვრობდა 8.5 მილიონი ადამიანი ამ ტერიტორიაზე, რაც კონდაჭობის დაპყრობით მთელ ევროპაში ცხოვრობდა დაახლოებით. ესე ისე რომ წარმოიდგინეთ, რომ კონდეთ საიდან ვართ ასეთები. ხო ვართ არაცნაირები. ფერ არაცნაირები რომ ვართ, ერთმა ჩვენმა ესანიშნავმა კაცმა თქვა, რომ ცხენიო რო დააპატარავეს, საჭიროება იყო რომ პატარა ყოფილიყო. ხელოვნურად ნელა დააპატარავეს ჯიში შემოყვანი და გამოყვანი, კომი არ იყო ცხენი სამდე ჯიშია. ჩვეულებრივი ცხენიო დააპატარავესო, ყველაფერი დაუპატარავდა. თავი, ტვინი, ფეხი, კუდი და ტაფარი და ყველაფერი. ერთი ორგანო დარჩა ისეთი როგორიც იყო, ეს არ გული. ესა საქართველო თქვა შესანიშნავმა ერთმა კაცმა. აი ამ ხელა საქართველოსა და პატარა დარჩა, მაგრამ გული რა ჰქონდა ისე ხელაზე. ჩვენ რა თქმა უნდა მიჩვეული ვართ ამ სამყაროში პროსობა, სადაც ახლა ვართ და ხანდახან ეს მცდარ ნაბიჯებსაც გვადმევინებს, მაგრამ რუსთაველის დროს ის ნაბიჯები კი არ გადადო, არ ვიმემ ნამეღვარდა ახლა არის აფხაზები და ოსები და სხვა წარმო, სადაც ორივე მხარე ძალიან ბევრი შეგვეშალა და მათ შორის შეგვეშალა სწორედ იმის გამო, რომ ოდესღაც იმპერია ვიყავით, იმათ შეეშალათ იმის გამო, რომ ოდესღაც დაგვიპყრეს და ქუთაისში დაჩა ლეონი საქართველოს ისტორიკოსები წაჩხაბნით არიან დაგაებული, რომ ლეონი კი იჯდა ქუთაისში, მაგრამ და მე იწყება ახსნა, რომ ის კი იყო აფხაზი, მაგრამ არ იყო იყო აფხაზი ქართველს ნიშნავს და ფერი ამბები არ შეუგები თავარი იდეა. თავარი იდეა იყო, რომ ავთანდილმა გამოაცხადა, რომ მეგობრის ხსნა დგას უფრო მაღლა. ანუ ეს იდეა, მეგობრობის იდეა. იმიტომ რომ იგი არის ავთანდილი. როგორ შეიძლება მეფეზე და სამშობლოზე მაღლა, ამაზე ყველაფერზე მაღლა დგას ღმერთი, ამაშიაც მას ახსნას. ჭეშმარიტება, ავთანდილი ჭეშმარიტება უფრო მაღლა დგას. შეახსენებს სხვა მაგალითებს მსოფლიო ლიტერატურის. მაგალითად, მეფემ ბრძანა, რომ არ დამარხოთ ის მტერი. იყოს დაუმარხავი. სამეგრელოში იცით, რას ნიშნავს დაუმარხაობა, განსაკუთრებით კარგად. იმიტომ აქედან წამოვიდა, მაგრამ მონანიებაში საშინელი კადრები წვლეისკირმა მოიფიქრა. იმიტომ რომ ვიცით, რომელი რეგიონის დავისაზრდება და უბედურება არის ეს, რომ მტრით შეიძლება ტერორი ერთმანეთის მიცვალებული. ჩვენც ვიცით გურულებმა, ჩვენც ვიცით და კიდე არის ჩვენ ძინაყლებმა, მეგობრებმა, სწორედ აღნახავთ ხეზე კიდე ვიცით ალბათ. საკითხული გეკნება ძველი ამბები. ჩვენ ძალიან ძველი ხალხი რა დამინდა ახლა მაგაზე ვიმოყარება და იქ ბევრია საქმელი და ძალიან დიდი როლი გვაქვს შესრულებული კაცობრიობის ისტორიაში, განსაკუთრებით ჩვენ აი ამ კუთხეს და ჩვენს მედიას და ჩვენს იდეოლოგიას მაგრამ ამაზე ახლა არ ვლაპარაკო. ერთი სიტყვით, როდესაც ძალიანით დასახმარებმა ავთანდილმა განაცხადა, რომ ასეა, მან ამას მოუძებნა ახსნა ღვთაებრი და მან თქვა, არის ორი სიყვარული, რომელსაც აღარ ვლაპარაკ. არის მე, რომ ვიღაცა მიყვარს სქესობრივი სიყვარული, არის მე, რომ ვიღაცა მიყვარს სქესის გარეშე გადადება. აი ეს გადარეული სიყვარული ბაძავს
მერტი სიყვარული. არიეფულო უყვარს, ავტანს, აი ეს სიყვარული გაზავს მერტი სიყვარულს. უფრო მაგათან არის რო თინათინენა თქვა. არის რო ნესტანენა თქვა, ავტანს რო თინათინენა თქვა. მონატრები სიყვარული გავს და ეს სიყვარული. აფროდიტა ორია. ისაც აკეთული აქვს. ილიადა ისაც წვენება რო ილიადაში აფროდიტა ზევსის ასული. მაგრამ ისაც მითოლოგია მანაერიც ახსოვს ისიც ემახსოვრება რომ ურანოს შეაწუხა დედამიწა ზეცამ ურანოსი და გეა ზეცა და დედამიწა ხმარი იყო მაგრამ იმდენი შვილი უშვა რომ უკვე გადაიღალა და შვილებს უთხრა რომ რაღაცა უთხრა და ქრონოსმა მამამის ასო მოკვეთა და მოისროლა ან ქრონოს ბიჭუნმეტი იყო და ძე მოისროლა და ქონიკოდა მოისროლა ჩავარდა ხსენებად კვიპროსში გაქაფთა და უკანასკნელი წვეთი იყო ის გამანაყოფილებელი დარჩენილი მასოში და აი წვეთისგან ზვა განაყოფილდა და აფიდან დაიბადა სიყვარულის გავლენი აფროდიტე. სამეგრელოში უკვე ათეს სახელი ვიცნობ ბევრ აფროდიტას სახეობს. იმერეთში უფრო ვენერას აწვევიან დედაჩემს ერთმა სტუდენტებთან მარჩამჭრილი კითხვა რა მაქვს მე ენიასთან საერთო და გაჩული ვერცელთა რა მომწერ უბრალოდ ორივე დედას ეგა პასი სორი პასი აფროდიტა ორია არის აფროდიტა პანდემო საერთო სახალხო სიყვარული აფროდიტა ურანია ტაიბი ზეციური აფროდიტა ორი სიყვარული ქალი გიყვარს სქესობრივა და იგივე ხალი იყვარს დაწილების მანერად. ეს რომელი სიყვარული იცით? შეყვარებული რო ხარ ახალი. და რო გონია რომ შენი შეყვარებული პიანოზე რო უკრავს სვიატოსლავ ბიხტერი და ეგეთი გრიბები, მასე როგორ დაუკრავი? აი ეს რომ ეჩვენენ, ის რო დადის და ის რო იცით და აბასთან წავიკითხე ქართულ მომღერალზე რო სილამაზი თურმე მონიკა პეტუჩი დაუ ჩრდილოს განსაკუთრებით კერდით და კითხულობდი და ვიდეოზე რომ დასნიშნა შენიანი როა. ეს სიტყვი ჩვენ შევთანხმდით ერთმანეთში. ქაებრივი მოვალეობა ადამიანისა ავთანდილმა დასახა ასე და მას გაუმართა, მას ეპატია. მას აპატიეს ეს ამბავი. გუსტავო ზარაპატიეს თორე ავთანდილს აპატიეს. ამის შემდეგ იბადება კაცი, რომელიც არის ჩვენი ფიდი ყველაფერ სიცხელეს. ჩვენ ყავს ისტორიაში კაცი, სულად დაუფასებელი, კივ ამბობთ რომ მაგარია გენიოსია, მისი როლი ნაკლებად იცი. ამ კაცს ჩვენს ამ ქალაქთან აქვს შესანიშნავი კავშირი. ძალიან ტრაგიკული. ძალიან ტრაგიკული, იმიტომ რომ ჩვენ წაიყვანეთ ის ქალი, რომელიც მას უნდოდა. მე ვგულის ხო ნიკოლოზ ბარათაშვილს. ქალზე და მუზეუმზე აღარ ვილაპარაკებ და მის პორტრეტზე, მოკლედ, და მის როლზე, და ილია ქაშავაძის როლზე, ვინც ეს იყო. ბარათაშვილმა ეს ანდერძი, რუსთაველისა ამ ანდერძი, ავთანდილსა დაიწყო. და თქვა, გასოთ, დას ამბობს, თუ საწუთრომან დამამხოს, ყოველთა დამამხობელმა და დამამხობელმა შობელმა დააშენე, ეს არის სიტყვა სიტყვით ის, რისგანაც დაიბადა დიდი ქართული ლექსი მერანი, რომელშიც ნათქვამია, ცუდად ხომ მაინც არ ჩაივლის ეს განწყობის მისაღებად, დაგზავლვალი დაშენე. საფლავზე ბარათაშვილს, სწორედ ეს სიტყვები აწერია მერანიდან აწერიას. ნიკოლოზ ბარათაშვილმა დაინახა ჩვენი მთავარი ფუნქცია. მთავარი ფუნქცია, ადამიანს რაც გვასალმებს და მთავარი ფუნქცია რა არის? რომ დაინახო განსაცდელი და მიეხმარო. ის კი არა რომ მაგარი გმირი ხარ და შიგან ასრე გავერია და ასე და რომ ვაჭრები ცუდი ხალხია და მეომრები ჯოგები, ბევრი იდეა ქრისტიანულ ცენტრში. მთავარი ფუნქცია დაინახა. და მან გადო ხიდი ძველდა ახალ სამყაროს შორის, როდესაც თქვა, რომ მე კი მოვკვდები კაცო და კი შევეცილები, მაგრამ ცუდად ეს მაინც არ დამთავრდება, იმიტომ რომ ჩემგან გატენილ გზაზე
ვიგაცა დაიხმარეს. ვიგაცას ეს დაეხმარება. აი ეს არის გრანდიოზული იდეა, რომელმაც ბოლოს და ბოლოს წარმოშვა ის პერსონაჟი, ვისთანაც მივედით, ალუდა კეთილაშვილი. და არის ალუდა კეთილაშვილი. ჯერ ვთქვათ ასეთი ცნაურობა, რომ ალუდა კეთილაშვილი არის პატარა პოეტი. ოცნებო. მაშინ რამდენი მეგონი იქნება თქვენი აზრი? ნუ წარი პატარა პოემა, რამდენი ასეულის მეგონია, რა თქმა უნდა, როცა კითხვარი რამდენ, ოთხუთით ექვსი ასეულია, ექვსასი მეგონიანი პატარა პოემა. ანუ ქრისტიანი რო იყოს, ეს მეგონი ერთად გვამართლიანი ვაჟებს შემოსვლას, შეიძლება და ექვსასი იქნებოდა. სამას იქნება. სამას ოთხზე გავყოფთით, აი იმდენს მივიდოდით, ასე თქვა პროფესორმა. რას გვეუბნება ალუდა კეთილაშვილი? რა სახეა ალუდა კეთილაშვილი? არის კაცი, რომელიც აბსოლუტურად სრულად არის ჩაწერილი ის ტექნიკაში და ცხოვრობს ისე, როგორც მოითხოვს მისი სამშობლოს წესები. არის პირველი ნომერი ვაჟკაცი. როდესაც მტერი შემოვიდა, რაღაცა მოიპარა, წაიყვანა ცხენები და ალუდას ცხენის მიატოვა, ის არ არის თან არქმნის თასბირს და მსჯელობას და არ იწვევს უშიშოების საფრთხეს და შემდეგ, არამედ პირდაპირ თვითონ გამოუდგება, რომ გადაწყვიტოს ეს პრობლემა და გადაწყვეტს ამ პრობლემას. ნომერი პირველი ვაჟკაცია. ნომერი პირველი ადამიანია, რომელიც წყვეტს საკითხებს და აბსოლუტური გმირია. ბევრქის მოაჭდა მარჯვენა, არის ძალიან გამოცდილი მეომარი, არის იდეალური გმირი. ამიტომ მისი ადგილი არის საფეხბურთო თავში, ის ამბობს სეფეს სიტყვას, პირველ სიტყვას და ის არის იზარბაზარი მნიშვნელობის პირი. აღიარებული ყველას მიერ, როგორც ნომერი პირველი ვაჟკაცი. ანუ, ვიხმაროთ ვაჟებჩაელას ტერმინოლოგია, იგი არის კაიკმა. კაიკმა არის თავისი ბატონის, თავისი რელიგიის, თავისი თემის შესანიშნავი წარმოადგენელი. საუკეთესო ქართველი გმირი ვაჟკაცი. სხვები კვდებიან, რომ ასეთი გახდნენ, ეს დასაწყისშივე არის ასეთი. ანუ ეს მიზანი არის ბევრისთვის, რომ გახდეს ასეთი, ისეთი ალუდა, როგორც არის პირველ სტრიპონებში, რომ გახდა მთელი ცხოვრება უნდა იცხოვრო და არ მიაღწევ ამ დონეს, ან არა აღიარებული ლიდერი, აღიარებული ვაჟკაცი, დაუმარცხებელი ბრძოლებში და ასე შემდეგ. ქართველი გაგებით, ის ქართველი გმირებიდან, პერსონაჟებიდან, დარიელს გავს გასაგებია იმით, რომ ვისაც მიერ ყველას დახოცავს, პრობლემა არ აქვს. ბევრს მოაჭრა მარჯვენა, ბევრი ჩამოკიდა და მისი ვაჟკაცობა დადასტურებულა. სანამ არ მოხდა მომლოდნელი პოლიცია. როდესაც ვიდათ ცუდ კაცთან შეტაკებაში, ორი ღრუბლები იყო მოგეხსენებათ, ძარცველები, შეტაკებაში ერთი მოკლა, მეორესთან გაიმართა დუელი, ასე ვთქვათ, სამ-სამი გასროლით. Tu ne savun genia da aris ez. Mi san lehen toki izli, mele unda txatenon, tele handi biari, amatu basin nere gezmiz, mele xe gezmiz, mele zutat, tele handi biari. Epikuri handi biari. Tam strolax, ratkma unda, moarkada ratkma unda, mokua. Da, moajri da, marguna zaigeb da, zaxita, damtavrebu da, esambabu ise, logortz manamde bebrin damtavrebu da, რომ არ მომხდარიყო უცნაური და მომაკვდავმა მტერმა ტოფი გადმოაგდო და თქვა შენი იყოს. მაგრამ ასეთი რამ არ მინახავს. ჩვენ რომ მოვიგებთ არჩევნებს და ვიმენ თუ დაგვირეკა რომ შენ მოგიგიაო, მაგას ყვარუშუკებია ჩვენთვის, ჩვენ მოვიგეთ და ის გიგობა ეყო დაურეთ და მე რომ წავაგებ დაურეთავ. წამიგია დამირეკავს. მიგია ჩვენთან არ დაურეკავს, მაგრამ არ უშავს. კიდევ იქნება და ბაწლი უშავს.
אני חושב את הלאב שעשי, סימרי לי כמו כבר צופר. תצפי, צליאן, סיימת לסוארי, אס מומנט. לא יודע, זה עצר את הכתב או מדי מאחר, הוא אומר, אה, צייסי אח, בגב, לא רוצה לשאול. שאול לבי, לא בוא נעני כמו כוכתב, אתה יודע? שאול לבי, לא, אה, זה היה יצא נצחק, נכון? אני בוט, אתה יודע, גרי את התחומה, לא ציבי. אבל הנהל נשנה. מדע, ועשי, ביקשי, היי, מדע, אולי, איזה אוטומט אולי, איזה, נשי, אתה מוצא. הוא אחמוד שני זכה. Yes, she makes it as well, Mr. Mavavis. So he moved me there. Daddy, he is agar who tits of this thing, the old mother or two zaboda, shedding the shedding to the eating fellow. Arar Sebu, so did he show that for it, the legion show that for her. Can you see, Mammy? Negative Cassie. Narts Raburita, Kalapatu she. That two shepherd mother, many men. אבי מוגריבי, באמת עוקד, הוא אומר, דאו שואל, מוסלמן יפו, קראו לבריאים בגר, ניסטיאן סדר, מוסלמן נסנרדיס, מחרה, פתאום שקראו לבריאים בגר, אר, ניסתי סיפור, שני אני דה, תניה, נוצא לי עושה לי בוטה מה שלו, אר הוא שלי דה, קאו הסתר, סצמנו את כבר, קאו הסתר, אז למי חוג'ה מי שסחר, הוא על בבית קראת כבר, שני חוג'ה נגד, ‫יש איקידן, כבר כנסס ועובד אדם, ‫אגלם, קונסטנטינפוליס, ‫הכי אפיסקופוס, ‫דרי, עשת לי איך. ‫חופר, תראה, טוב לבי. ‫לא כל צריך לסבר לי, ‫דעת כמה אתם שימי ודאי, ‫זה מוסו לי אמבר ביד. ‫מצ'נסיק, שמצדר, ‫כל שוק שיצ'ה מגדול. ‫עושה פשיט, עוד סדר, ‫נכי חלכי, ‫אותה משהו יותר נארץ. ‫שובר מפתיל, הרמי, ‫דאי פה, צנאולי, צנאולי, ‫כל הזה יעבור לבינם, ‫כן, לא עשה לדרור מודדה, ‫לדעה ברור, דשייה גינוי, ‫אז כמה אתה שאני מודדה מתועדה, ‫מרד תחי צ'יפטיר קלח. ‫יאללה אותי באשר כזה, ‫אונה מוקי דוחי לא, ‫אונה תחתה, הוא לא רצה אתה. ‫אלי אמבאו לי, אתה? ‫הוא טוב לא שימת מצי סולס, ‫קצו לי כמה שם. ‫פעד שאפשר לבדיוק לבדו, ‫אחו מדקת אלו, ‫צ'אבר דה שוקשי, רודסס, ‫ביהביוריזמי, מיסי דייר. ‫כן, ‫ספציאליסט דאומנה בטוויני, ‫לא בואו נדע, אבל כשכל הפרצ'י דבר ורגיש. ‫טווינסה, כשדבר ורגיש. ‫טוויניס ורגישי עשתי, ‫עשת כאילו, כאילו יצא. ‫כוי הגלריאלי, ‫כדסה לגלריאלי, ‫זה פריסנציאלי, גם ספקודיאס, ‫גם סיבס. ‫כוי ציטק, לא בואו נדע מובידת. ‫אי, כשאג למטה, ‫מובר, צמוד, מאוד דק. ‫כובר דחה, שאין לבק, ‫מודיעו לעשה. ‫אגלם, טוויניס ורגישי, ‫מיורד של קידה מנדה מוכבית. ‫נסמת שעשה את הולכת מנדה מוכבית, ‫עוזדה הורמיץ, ‫שכל עמדה פה ואת מנקנה, ‫עשו על מורה פרגל, ‫תן מסוכליות הדברים הפכית. ‫תפילי שיקוט שביה, ‫לא מנסות, ונקנה מנדה מוכבית, ‫לא, מנקנה יקעת עד עד. ‫כסגר בטח, כמה חיצן שיהיה ‫חיצן של קיים בנדיק. ‫תביני, סבר ג'ישי, ‫צלי ענת בילי. ‫אמיס דריסה שלו, ‫אוטומטי זמימו איספוס. ‫אמיס דריסה שלו, ‫אריס ‫דאי צפוס מושאובה, ‫עשה צעד זה טו, עשה צעד זה צעד, ‫סוסטרתי צילובון מדידה. ‫יש אבטומט אולי, ‫אני יודע, אחר עזרו. ‫נהיה להם, ‫יש דאי עשה לי סודבה. ‫דאי מיסטוס לא צעד, ‫נעשה צטר דרה ושחירה. ‫עמית אומר, לא, ‫טו ארץ אגב, ‫טו ישקו על פולי, ‫טו ארמוג איקלס, ‫טו ארץ אגב אופת, ‫לקסר, זו אין צעד. ‫דקאי צפורים ועשו לדרה, ‫מי גם לקסר בישראל, ‫שוב צלבני הידע, ‫לא רוצה עמודה שהם מעשו את זה. ‫אוכלים עוגלי, תארקט סטבו. ‫זה אני אעשה לי עוזבת עמודה, ‫לא אוכלים עוגלי, ‫סמתני, בוא תנעתי לא אוכל ‫שמי אקדמוס. ‫אתה לא יודע, סצרתי בי, ‫זה אני אעשה לי, ‫יקצ'ה בו דמין, סליגה, ‫אתה תקועה רונה, ‫אמת אני אריות, ‫זה אני פרובינציאלי אריות. ‫עשית כביסה, ‫צרנו מהלוביתי, ‫תקגב, בגלל הגברים, ‫מדובר לגלל הסבל, ‫מדובר לזרנו ‫אני אומר, איציק, ואתה נשנת. ‫תודה. ‫אבא עוד גוגלי מוגלי שנרגיד דבר, ‫עשיתי ארגיד דבר, ‫סופת גוגלי מוגלי סג'ינגו. ‫סופת גוגלי מוגלי. ‫הוא קוראת, אבו דקת אלו, ‫מתי נחה איזה דינם? ‫רץ ארה סודס אבו נחס. ‫מתי נחה, לא, מטרמה, ‫מטרמה, מטרשי, ‫מתי נחה,
ვისწერა. ნაშკაცო. თუ ხარ ჩემი თოფი, არ ჩავარდეს სხვა გოემის ხელში. ჩემ კი ცოტი კაცი ხარ, არასოდ რელიგიიდან ხარ, ჯუძაღი ხარ და სხვა, მაგრამ შენი იყოს. და როდესაც მომაკვდავმა კაცმა თოფი აჩუქა, ეს თოფი არ წამოიღო. მაგრამ ნახეთ, იქ ამხელა ემოცია ატირდა, როგორც ქალი. ჩვენი მოქალაქეები რიო დე ჟანეიროში რო ხედავენ ატირებულ ქართულ სპორტსმენს, ამბობენ, აი ახლა ამათი. ოჰო, ტირილი. ამ და კეთილა უმაიტი. არიელი და ავტანდილი ტირილსმენს აჩვენებს. ადამიანურია. ჩვენ მონიათ ეს შუა საუკუნეებრივი ადამიანურია. მეოცეში და 21-ში არ მოსწულა. დაასამბლო. ახლა პირია, პირია, ადრესატი იყო ყველა პრეზიდენტი. იტირა. ხალივით. იტირა იმიტომ, რომ მიხვდა, რომ თავისზე უკეთესი მოგვა. ანუ ისეთი რაღაცა მოსპო, რომელმაც რაღაცა მასზე მეტი იცოდა. ეს რაღაცა მასზე მეტი იმ წუთში დაიბადა უცანის თავში, თუ მანამდეც ჰქონდა და ასე იბრძოდა. ჩვენ არ ვიცით. არ ვიცით, რომ უცალი არის იმპულსი. მან მისცა იმპულსი. და რა იმპულსი ეს? რომ სხვა შეიძლება იყოს ადამიანი. თემი არ მომიეგა, და დაიფუქსე, ცინდო, ჩემი მოწინააღმდეგე, ცუდი სასისხლიანი მოწინააღმდეგე, რა თქმა უნდა, პოლიტიკური მოწინააღმდეგეების აზრით, რომ ის არის ადამიანი, ასეთი იმპულსი, ჩვენ არ მინდა ხანდახან ძალიან, ძალიან ვაშკოდეთ, იმიტომ რომ გვარბიდეთ და ბრძოლაში ვიკარგავს ენერგიას, მაგრამ არ უნდა მოცეთ დაინახა, რომ ის სხვა არის ადამიანი. და დაინახა, რომ მისი ამოცანაა ავთანდილის ამოცანა. მაგრამ ავთანდილი დაადვილი იყო და დარიელი იყო მისი მეგობარი. მაგრამ ახლა კარგად გაიხსენენ, ავთანდილი არაფერი, დარიელი ინდოეთი, ისინი არაბიან ერთი ქვეყნის შუა. ჩვენ ყველა ვიცით, რომ ინდოეთიც და არაბეთიც და ის სამყაროც საქართველოა რუსთაველისთვის. ამიტომ ავთანდილი და დარიელი ერთმანეთში ქართულად ლაპარაკობენ. რა თქმა უნდა, ავთანდილი ქართულად ლაპარაკობს, მას მინდა თქვენ ქართულიო, არაბკაცზე თქვა. გასაგებია, ეგეთი შეკითხვები რუსთაველთან მაინდამაინც არ გაჭრის. და ენაზე ლაპარაკობდნენ და ეს არ არის. ისეთი რეალისტური ტიპის შეკითხვები მისთვის არ არის. ასეთი შეკითხვები შეიძლება დავუსვათ ჯიუბერს, როგორ გაიარა 1000 კილომეტრით აფეში, მაგრამ საქონა ამდენი საწვავი და ჩაჭრით. ჩაიწება რომ ის ჩაიწყეს. იცით? ლევ ტოლსტოი რაში ჩაჭრეს. ლევ ტოლსტოი ჩაჭრეს მომეცნიერ კომპიუტერებმა. ჩაჭრა იმაში, რომ ამეკარინა თუ მეტავს ვერ მოიკლავდა. მან როგორც აღწერა, ისე რომ ასე რომ მიყვალდა შეუხედი, მაგრამ ის რომ მატარებას არ ჩაუხდა წინ. ეს ვაგონმა გაიარა, ერთმა ვაგონმა გაიარა, მეორე ვაგონის გორბალმა გაიარა და მერე შეუხდა. ვერ შეხდები თუ. იმისთვის რომ ეს გააკეთო, უნდა მუხლებზე დაეცე და თავი გაყო და თუ გამოვიდი თავი შეუხდა. სხვა შანსი არ გაქვს. ნორმალ ვერ შეხდაოდა, იქაიცა მუხლებზე და მუხლებზე რომ აღმოჩნდა, მერე თქვა მე თუ მაგათი გამოიჭილეს ტოლსტოი. მაგრამ იმედი მაქვს, რომ ხდებით, რომ ამეკარინა სამით ვერ გაუქმებები. სოფლის თეატრის ერთ-ერთი პირველ ამერიკელოცებს. ერთ სიტყვით, როდესაც ავუდა მიხვდა, რომ იგი ავთანდილია და მის წინაშე კარიერია, მიხვდა, რომ იმას უნდა ემსახურს. და სამსახური გასნიშნა. სამსახური ნიშნავს, რომ შენ ეს იდეა უნდა მიიყვანო ბოლომდე. როგორც იმა მიატო არაბეთი და წავიდა და ბოლომდე ეზება და ბოლომდე მიჰყვა თავის მეგობარს, ესეც თავის მტარ მუცავს ჩაყვა საფლავში და თქვა, რომ ეს კაცი არ იმსახურებს იმას, რომ მას ფლავი მოაჭრა. მერე თქვა, რომ ეს არ არის საკმარისი, იმიტომ ვიღაცაებს შეეპარათ ეჭვი, რომ არ მოგიკლავსო, აბან ფლავი რატო არ მოჭედიო. კაცი არ მოფიქრა, ბაშკაცი არ მოფიქრა. იოლად თქვეს, ემითაქარიანიდა. იოლად შეურაცხყვეს. დაიყო მაგისთვის კაცის მოკლა და ხელის მოჭრა არაფერი არ იყო, მაგრამ მეტი გაუკეთებია მთელი ცხოვრება. უბრალოდ ამას ვერ მოაჭრა.
Nechce to dát. Máš kdy se vrátíš? Je rád, že s problémem. Nima sále chyba. Magra měli, ale s ním nebo vítár deva. Máš je, sáši není jazdy. Tad kva rům to je smogla. Magra mardu na závam uč. Chemie nebyl džibrit. Ta měli tkva, vár mokla. Ma era.
ماشین گمارد است چشم. چشم مرتی بود ماشین گمارد است. سامشو بلوزه میشنوانی تا تمزه تا میسی دیرزه تا کریستیانو بازه تا سه میشنوانی آن است ساخته نام را چنچی بده. دای بده بازه. Sipatis, Medas, Fasholis, Shiva, Ahadi, Danachba, from Spats Adamian, Samkar, still of Samas, Christian, the one that is Samkar, Mamas, still of Samas, Samkar, Solet Amasevitis, Terrorism, Solet Amitoma, Samkar, Sashiva, Arizianus, Sapolokao. Ուրդիետ կագերիսըտա սխմիսի ատանիս Եվրոպուլի կուրդուրը։ Սա շիլա տարիսին է, չոն տա գիրձիան պետի է։ Մագրամ, չույն գիրձիան է բատա, չույն կասով մատոր շիրվով ծեմոտ, ամակսիմում։ Takže, když jsem říkal, že jsem dobrý člověk, je to pro mě.
guarda, tu guarda, Gustavos, tamani. Te și după tu ara da, ți-a dat din poemă, se va o care și. Se va o care și apoi de afecte vă mai nasă. Gustavos, tamani, guarda, tu ara, ce tu se saris, idi, la mânțat. Ne-am goni, idi, arit nevoda, i se tive, actua nebuni, tamani, tu văd da nu ce ne. Să mă așa nici nevă. Ahțera, tamani, schasiat. Ძალიან ძიმე მომენტებში ძალიან ზედმეტად დაწვიდა საშინე. არ ვიცი, ვერ გეტყვით ისე იგი პირადი მიგერტობა როგორი იყო, მაგრამ ის რომ ამაზე მაღლა იდეს, ის მაღლად გასდა ის პერსონაჟი. და შეხება ვაჟებ შავებს. ვაჟებ შავება თვითონ იყო ორი კაცი. ეს იყო ლუკა რაზიკაშვილი, რომელიც ცხოვრობდა თემში. Რომელი თემიც იყო ზუსტად ისეთი, როგორიც არის აუდაკეთელაურის თემი, სადაც ვაჟებშეველას მოგვეთაც უნდოდათ ერთხელ და ბევრი რამ მომხდარა იქა, სადაც უფლებს ჰქონდათ მაღალი ავტორიტეტი, ვაჟებშეველო მოგესალება, ღვთისპირიდან გადავარდნილი კაცი იყო ამ თვალსაზრისი, უფლებზე ძალიან დაბალი აზრის იყო და კიდე კარგი, რომ ჩვენი ეკლესია ამას არ აქცევს განსაკუთრებულ ყურადღებას და ახლა ვაჟებშეველა არის ბრძოლის ობიექტი. რაც მან დაწერა ფლებზე, უბრალოდ ჯერ ჩაისვი დანაკვირები დაეწერა და სოციალისტურ პარტიას ჩაეწერეთ, იმიტომ რომ ფაქტობრივად ჩვენ პოლიტიკაში მონაწილეობდა საშინელი წერტილი ფლებზე. ფინობა და საშინელი შეფასებებია საერთოდ ამ მოძღვრებისა, რომელიც ძალიან სერიოზულად დაისვა ასევე აუდაკეთებლობაში. აუდაკეთებლობის მთავარი პოზიცია და მას ყველაფერი გაუგეს. ეს რომ არ არის ნორმალური, კი ბატონო კარგი, მაგრამ ნუ გავანებოთ თავი და ცხოვრობდა თემში. სანამ არ მოგიდა და თქვა, რომ ეს შავი ქურაგი უნდა შეცირო მუსულმანი კაცის სულს. უთხრეს, რომ მოაკეთებ ამას, იმიტომ რომ ამით შენ ხდები ურჯულო, ეს ეწინააღმდეგება ჩვენს წეს, ჩვენს რელიგიას, ჩვენ მუსულმანებს კი არა, ჩვენ არ ცნობ კათოლიკები, ჩვენ არ ცნობ პროტესტანტებს, ჩვენ ვართ მართლმადიდებლები, დანარჩენი ყველა არის წავალებლები და საეჭვები. ჩვენი ასეთი წარმოდგენაა. ის კიდე ამბობს, რომ არა მოდი, გინდა თუ არა იმის სულს პატივცეს, თუმცა თქვენ აზზე არ ახარ, ღვთის შვილებმა, ანუ საკუთრივ ღმერთმა, ჩვენზე უკეთესად იცის. ამა ღმერთმა უკეთესად იცის, ვიდრე ძე და მისმა შემსრულებლებმა. და ამის შემდეგ რომ მოხდა კონფლიქტი, კონფლიქტი რახასიათისა, თემში არის კაცი, რომელიც ერთდროულად არის რელიგიური და სათემო ავტორიტეტი. წარმოიდგინეთ ახლა, ეს ბატონო სანიტარი ჟავერ ფიოს დიდისმა და ამავე დროს ეპისკოპოსამდეც დამნიშნა. ეს დაახლოებით იგივე. ზუსტად ასე ბერდია, რომელიც არის წარმომადგენელი ამ ხევის ბერია, რაც იმას ნიშნავს, რომ დირექტორიცა და ღმერთიცა ამ ხალხის, ანუ პატრიარქიცა და პრეზიდენტიცა, ყველაფერი. იმას გამოართვა ხევი და ხმალი და წაწალა ყურად. თავისი ხევი შეცია, საერთო ყველა წესი დაარღვა. კაცმა მიხვას აუდა, სადაც ჩვენ უნდა ვაგინებდეთ. მათო გასამი ხალის ერავის აღმოჩნდა. იმიტომ რომ კარგად გვესმის პოემა როგორა დაწერა. კარგად გვესმის სადაა ვაჟებშეველა, რომელ პოზიციაზე არის, სადა ვისთან დგას. რა სიკლადული არის მასში. აუდაკეთებლაური არის გმირი, რომლის მაგ აი რომ სინათლეებო იყოს აუდაკეთებლაური, იყოს მოიზომებოდეს ლუმენებში. ეს რო იყოს მაგერტად ერთი ლუმენი. მაშინ ავთანდილი იქნება 1000 ლუმენი. ხო, აუდაკეთებლად იქნება მილიონი. უთო იგი 1000, 1000-ზე 1000 ლუმენი სინათლეა. უთო მაშინ შემოვიდა ეს ასლი უბრალო კაცში, უბრალო კაცში. ავთანდილი თითქმის ტახტის მემკვიდრეს, სხვა ზონი არაბეთი იცი, ყველას ნიშნავს სხვა არაბეთი, თუკი ევროპაში რაიმე სადმე გაკაჩუნდა შუა საუკუნეებში, ყველაფერი არაბეთის გავლით მოხდა, არაბული რიცხვები, არაბული ფილოსოფია, აველოესი, არისტოტელეც კი
Վերցնունդեն գերը, հարաբուկի դանչենիկա, շուասավորուն է պիս սինամդին էշ, զահմազարի կուտա, դվատ է առապեր ծարշակ է դոտա, ծտա չոս ծավի դեն վարգերի դերի կանի, սմանումա ծտա սմանայրա ծայի պանա, ուսա կացարի ադա կոմգա, մաճախի Ragazza, hai lo portato a vicino, ti sei? Avevo portato a miei da Savot e mi bevi. Rauzzi, qua, cioè insieme a Sciari, scusa, non lo sa, me, tu tavi su pallina, mi bevi sga, arzi mi guarda, arzi mi zuz. Ma ci mi ha un zaz, credo, tavi da un po'. Come tu mi ha un tavi su pallina, mi bevi sga, zuz, ammi guarda. Մաշին մեր խետար ամսից կոնտուրևիս, մագրա մորիվ կոնտուրևիս դա, դավիտա կոնտուրևիս հարիսկսա, անու մեր ողջիս խետար մաս, կանուվ չէ ուլատ, իմիսա կարիսի պալիվարդուար, շեն ունդա իսկավով կատավիստ Nebebis can be attacked. Rav Nebebi. Sodna, Maskonda, Sodna. Nu shen khad matar, shen religia matar, shen igmertia matar, kwa la sva te vede nati. Es Sodna, vok sukwelis. Da am Sodne, shen sheid leba da ina khod. Kwa da tkwa lo vashka tsi popila. Roborz ki stev ma tkwen sriya da uzet. Algi vashka tsi popila. Ma lo gnoshovski arzavit. Ya tkwes lo, ya da uri da davar kwa chuileb za. Չեմ ծիրով ուրատի դա սվա, առատ կյաս ու աշկացի կոպիլը դա ապասեց, մեծ ու ապասեց, ուծին առդեր երբնը ու ապոպիլ այու աշկացի կոպիլը, ասվա, ագրամ ալու դա կետելա ուրմա, մետ իդա ինախա, մետ, ման این صد نظر رو میدیس میتون گفت میتون یکی عربی مقرد تس کاری رو برس قلوب بیست تس کاری عربی هم صد نیست همون نبید رو پس دوستانشی نکنم یا عربی کن صد نه رسمت رسمت نکشت بیواز عربی صد نه رسمت پس بیواز صد نه تو عرقیت هم نهش مگرد که بیواز Ауда, етела ума, ба, арминда, сотина. Имито, сотна амбо, слоб, мусульмани арцхом дега. Сотна ахла итку и слоб, он из папиро чамова, го из кацияра, да винци ми охота дегенерация, да вишаменски стадион, да ова петко, да, ця, я е взар итку ена, да, си на сар хедав, а са он да са ови сата ули. Сата на чам, пилиши, да, ара са итку. Мала чамова, Ինդա դիտխրատրով ավուդա կետելավումի անիս սուստատ ես ասաց բավուծիտ, բայլ աշեք մինց լիաչվը թուկ ինդա դա ինախը սագանը, ունով նեմիսկան գատրովիս, դրասնի, այդ կալի, ինդա դա ինախը ես կալի ուբյեկտուր Հայց լեպի վնեպատակը, ամ թու իցի իստեք կնիկար ունտես առուկ ուրեք մաս, արձի պոտ, արձի ուրեք, ուբյեք ուրա չեք ինդա շեք հետ, մաշին ամոգրծ մին ծոտա կծելի է, ունի ծոտա իսետի է, պերի ասետի է, իսետի է, իսետի Ես ուղղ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 ղ
My
اگر این تطور پلنگ بیانی هم موجی میکنه او چون موده بیانی توتور هم توتوره توتور هم که رو میسه اگه رو که بشه سنی کنی گرمانه لی بیدارتونه بولیاری هم رو پلنگ بیدن سنی کنی شوید سره لی بیدارتونه بولیاری هم رو گرمانه لی بیدن سنی کنی سپرش با لازه قدره و نیسی سپتا رو زیدان مادر بیت رو میدیخر سپنگ تیدن دریش دبس اصلا تی شکت نده بیر بده شکت نده نه ده اخلو بیت ساعت سکن تو بزر تو قنشیخان میدیس مادر بیت هلگ هلگ هلی سپتا دا بینزولی از گیده سپنگ تید اون سر ایسه گی شدیخر هلی سر آت کود مات ابتی اکشی فقان ابتی اکشی سس کنم پنی کری هلیس دشویت سانگیر تا اویت سر تاکی دن از مشته بی دید نردی سر بور نشی چی بید؟ نیسی دن کاری کرده باد مگر من از نمدی باد تاسیت تون سر شوان اون دگر می کرده سفر می دوز باز رو کس باد رو مگر من دگی تاکر شوان سر رو به اونی نمو بی نخواست ایست کالا چی بود زنی ها بولی چونی گشو باز که اشی می لگی تو آفسه چونی سکی آفسه آسد دیشاوی تدیر اولی دیارم این اگر آسد دیارم این پسید ارسید بید چه وجه هم آفتان دیدیز گن ترموی شوا ایدیا دوم آدمی هنی بالده بولیا مهم ساخت روز تاویس نگو باز نس آرادیس ویسی که تی بی نبا نس آرادیس ویسی بالده بولیا اکی دن دایی بادا چونی ویلازه کریستیانی تا ویلازه مرسومه تا ویلازه اولوپنی پویتی نیکولوس براتاشویلی. خلو نیکولوس براتاشویلی سیده بزه کچنده پرسوناشی باشه بشه رو باشه میکنه باشه اکنو راسه مردی و تا پوکی ما رو ایمانی میگن برا زایی بود از که مگن ایستوری بود از این مختا رومل مرس ایست را زبتن دیلیستی سی او والده بوده بادا ارتهولی را اکسیا سک اکسولی رو دکسیات تا واسطه الله رو شهید لبا همیز دکته بود. واسطه الله تو چون شهید لبا منتیری این دنت کارگرد دامینه خود این خلازه گوادی دوت میشی سکته دیخ من داوز نیده تو میتر رو واسطه یک تو دارم سید. هم تو بزازه نیست رو چون نکته بیر. رو بگی خمیه هم دخوا میخواد راگاگی که تبیه راست چالموان یا تواد رو بای پراسی بیسو رو بیخلا گربا چون مادا رو داب سینیان رو بیر تبیم دا ایسا دبی چون آیا نیس پات رو میخواخی رو میرا رو هم دخوا چودا تیم سوید هم دخوا سامو کوا کوم شاوی دن هم دخوا ادمه چو کلیز دا اونا داو هم دخوا تا زالی اخشیرا چودا تیم سوید ایدیاله بی چونی کاردی همیست کمامین ده هاری خالخی تا کلتوره بی این دیگه بیزارو هست. چون آبتن دیگه تا آلوگا که تلاویز ایدیال بیز خالفی با همیتون میتو پرو گاو گباری هاری چونی اوزاد چیلو اوزا اوزاد چیلو پیچه بیده از آره خبا ایرد اوزا کبیمند اوزا اتکات چیز ای خبا بخبا خلا تو دست از خال آلوگا که تلاوی تا آلوگا که تلاوی همیس من روید کرو میمینده ایر پاپی اونی پارلمنت سنتی ماین سیزدی نیت خرامت از او کنم ده ماین زویدی خال خورده نه ای پاکی بودی پرلا رادگین ده ای رادگینه ده سای تو دادگین ده پرلا من تو ای پاکی بودی کنه ده او کنه سای تو رادگین ده ای پاکی بودی خونیش نده ده سای تو این پوز بلا اون ده کنه سای تو هم از گونیس بوده ده ایس تو هر باشی پرلا من دیده ده پرلا من تو هرگی ده سای سخواد است پرلا من سی تو بار نیش نوست با بار پرلا هره Ma parantie, anu camartie, anu sfata sfa. Parlamenti, tu umi ara, inglesi, parlamenti, lo vore hoca, tza, nako, poesi, tro gora. E tu khala, mi orta asa, zi vata, akit. Liberalevi, ikit, torevi, akla akit, che mu merda, gida esi niente. Liberalevi, zota, garba choce, si ti da, tu ni api, istotna da ikaves. Nei vore stemma, ta, ma choris, mi dis omi. Ilda, pidasa. یک تمام تاکش رو کوره بنده و نبیان داره سر چون تن صدا گفتم ولت من شروع کوره بودم. من از مدت که دمی زد سه دوار تخم می.
Sen bu kadar bir sıra bakmıyorsun. Sen de indirdiğimiz gider o işe. Peki, karın kemisat, ben de tuk itho bir adam yer istedim. İtret, bir adat, ne, imaç niyadom, şigni, titre okuyundan şigni. Esorik asya, tezbet miydi. Alvits, bir şey arada, bir şey arada, bir tane ilgis potensiyel, izbola şey arada, böyle ki. Ամդենի մեր պերսոնաժի վիցի, դո մեր ձարի վելա կարտորչի, եսա արդանդիվի, տայ վարիանդի, բու արձաբի, ճամասով բոլաս տանիան, բի բարձով կստով սենշինտի են արդոնի սասարդի ուղով, դա պոտենցիալի վելաս կապս, դո բի հոտ ավիտա կենտելով Իրացաս առաստորի գետրելի ացվիան են իվալ մաս կարս դավումցրել, հեխեց ճավար դամուրեց դավար կամ կարոշի դարարաս, էգետի կացելի, նում շեգեց սոտս, էգեց առունդա հետելավում սանգավի ենտո, էգեց մուսանի է, տավիսի Իկո վարոսնովը միսի սախելի տարիս ախոր կարպշի չուրեմի չարտկվատա դա գուրետ է միտա աստել։ Ասերը չվել իմ թակապի լոսիտ կազը դա ուջելութ, իկո արդես էրտմանք, իմիսորով տելի կասվանութ աս, առարսելու Gaubo svas, ja mi nisam otvrda džibeški arčajku, gaubo svas, ez didi, da sašinegi, ali nam je ta deti si kao ljubijan svoje baši. Ali oni ako sakutali tave da aktuane bit, mi mi da ne smije akcije. Ono je pojela aktuane buda, to se sva mi obneba, to je mala te skajni či tako. A gereba, kada će se. Da, ne, oni, Zašino mogio da uhodi ravina knatu da arvije djeda. Ketara dakle, te geti ravno, a me kaj sad sedi čaj dinja. I mi to do, vidaca šeha kebs da, serotonin s njega djeta, sa to arvojeno što bi tada serotonin jako bez njerba, da ga treba da arvoje. Sad ću naoči javis. Ovo, tu indaru arda arvoju. A kaj se, a me kaj sad, i to je maši caris. I to sad mislete maši arvoje. Շեկեպաշի արս, որ շեկակև է, դու մեկ այլ է, դու սուղ շիրար կակև են կամտարի ինտում է, դու մեկ այլ է, կակև այլ կացի արս, իկմատ ողա։